მაშასე პირდაპირ ეთერში შემოგიერთით კვლავ ქართველი მხატვარი, რომელსაც მიქელანჯელოს ჯილდო გადაეცა, გუჩის სახლის ახალი სარეკლამო კამპანია და პირველი ავტოავარია, პირველი ავტომანქანით მე-20 საუკუნის დასაწყისის საქართველოში. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. ქურციკების კვალ-დაკვალ, ჩვენი გადამღები ჯგუფი ბუნების მსოფლიო ფონდთან ერთად სამუხის ველზე იმყოფება. საქართველოს ტერიტორიაზე ბინადარი ქურციკი ანუ ჯეირანი ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის 60-იან წლებში გადაშენდა. რა შედეგით დასრულდა წითელ წიგნში შეტანილი ცხოველის ძიების პროცესი და როგორ ეჩვევა გარემოს საქართველოში ერთხელ უკვე გადაშენებული ცხოველი. ნახეთ პირველამდე. გაატარა შვებულება საქართველოში და გაატარა ის შინაარსიანად. ამის 100%-იან გარანტიას კი საქართველოს დაცული ტერიტორიები და მათი შთამბეჭდავი მრავალფეროვნება იძლევა. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ საკუთარი თვალით, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად იმოგზაურეთ აჭარის გამორჩეულ ტურისტულ ადგილებში. ჩვენი ტრადიციული კულინარიული რუბრიკა არატრადიციული გემოს ძიებაში. დეგუსტატორი ბორბლებზე და მისი მასპინძელი კაფე, სადაც აჭარულ ხაჭაპურში ყველის ნაცვლად შქმერულს იყენებენ. ვაკაჭი ხიდაშელის ახალი მიგნებები რუბრიკაში რა გაქვთ სამიღო? კიბერ უსაფრთხოებაზე დღეს უნდა ჩავფიქრდეთ, გავიაზროთ, ექსპერტების აზრი მოვისმინოთ, ანალიტიკურად გავიაზროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი პირადი მონაცემები და არავის არ ეგონოს, რომ მე რა რომ იციან ჩვენი დაბადების წელი, მე რა რომ იციან სად მოძრაობთ, რას ვჭამთ, რას მივირთმევთ, რა გვაღელვებს და რაზე შეიძლება აღვფოთდეთ. პოსტიც ჩვენს Facebook-ზე ამ თემაზე გახსნა გიორგი მონავარდისაშვილმა, რომელიც ახლა ერთ-ერთში გვიერთდება. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები ნინო. მოგესალმებით პირველის მაყურებლებო. რამდენად ცნობილი არის გაურკვეველი აპლიკაციების გადმოწერა და შემდეგ მათ სხვადასხვა ფუნქციებზე წვდომაზე დათანხმება, რამდენად საშიშია არის თქვენი კიბერუსაფრთხოებისთვის და ამ თემას ეხება ჩვენი პოსტიც, იცით თუ არა ამ კონკრეტული საფრთხეების შესახებ, როდესაც იწერთ ახალ აპლიკაციას, გაურკვეველ აპლიკაციას და თუნდაც ნაცნობ აპლიკაციას, რომელიც ცოტა ზედმეტ წვდომას ითხოვს თქვენგან, ვიდრე საჭირო არის ხოლმე აქტიურად მოგწერეთ, აქ რაღაც პატარა გამოხმაურება უკვე გვაქვს და შეგვიძლია ნელ-ნელა გავხურდეთ ამ საკითხს. ამ თემაზე სტუმრები შემოგვიერთდებიან, ასე რომ თქვენს მიერ დასმული შეკითხვები შეგვიძლია მათაც გადავცეთ. მანამდე ნაკსოვი არქიტექტურა, ასე ქვია ავსტრალიელი ვიზუალური ხელოვანის ფიონა დეივისის საგამოფენო პროექტს, რომლის ნახვას აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმში ხვალ საღამოს 7 საათიდან შეგიძლიათ. ხელოვანმა ატლასისა და სატინის ლენტების ხლართი, სწორედ ასე ეწოდება ინსტალაციას, ექსკლუზიურად მუზეუმის შენობისთვის შექმნა. ნამუშევარი, რომლისთვისაც შენობის არქიტექტურას ქსოვილის დამჭერი სტრუქტურის ფუნქცია აქვს, თავისუფლად დატოვებულ გრძელ მონაკვეთებს წარმოქმნის. ისინი სინათლის განსაკუთრებით ირეკლავენ და ქსოვილს ბზინვარებენ და ძვირფასიერს ზენენ. გამოფენაზე მისული დამთვალიერებელი ფიონა დეივისის ინსტალაციას ხედვის კუთხის, სინათლის ანარეკლებისა და დღის მონაკვეთების ცვლასთან ერთად ინდივიდუალურად აღიქვამს. ეს ჩემი მეორე გამოფენა იქნება, რომელიც საქართველოს აბრეშუმის მუზეუმში მოეწყობა. ჩემთვის როგორც ხელოვანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ სივრცეში მუშაობა, რადგან ეს ერთ-ერთი ყველაზე ძველი აბრეშუმის მუზეუმია მთელ მსოფლიოში. ჩემი ნამუშევარი სიცოცხლის ბიოსამედიცინო ასპექტებს გამოხატავს. ერთი შეხედვით ეს ინსტალაცია უბრალოდ მძინავი ლენტებია, თუმცა რეალურად ის სამედიცინო დიაგრამის ხაზებს ასახავს. ლენტები, რომელიც ეს რიბონს როგორც ეძახის, ესენი არის რა თქმა უნდა აბრეშუმის მან ჩამოიტანა ეს ძალიან მკვეთრი ესეთი კონტრასტული შავი და თეთრი და ამით ძალიან ფუნდამენტალურ ცოდნას ხლართების და სტრუქტურის თეორიას ატარებს აი ამაში როგორც ფუნდამენტალურ ცოდნას სამომავლოდ მე უკვე რომელიც არქიტექტურაშიც გამოდგება, ტექსტილის დიზაინშიც გამოდგება. გერმანიაში მცხოვრებ ქართველ მხატვარ ნათია მხეიძეს რომში მიქელანჯელოს საერთაშორისო ხელოვნების ჯილდო გადასცეს. ხელოვნების დარგში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული პრიზით ის მთელი მსოფლიოდან მოწვეულ 250 სხვა მხატვართან ერთად ბრანკაჩიოს სასახლეში კოლექციონერების, ხელოვნების მოყვარულებისა და ჟურნალისტების თანდასწრებით დააჯილდოვეს. ღონისძიების ორგანიზატორები იტალიელი ძმები ფრანჩესკო და სალვატორე რუსოები არიან, რომლებიც სხვადასხვა მხატვრის სახელობის ჯილდოს ყოველწლიურად აწესებენ და ცერემონიასაც უკვე მეოთხე
სხვადასხვა ქვეყანაში მართავენ. ძმები ხელოვნების შესახებ ცნობილი იტალიური ჟურნალის Art International Contemporary Magazine-ის მფლობელები არიან. ჟურნალის ივლისი-აგვისტოს ნომერში სტატიები, როგორც მიქელანჯელოს შემოქმედების, ასევე წლევანდელი დაჯილდოების ლაურეატების შესახებ დაიბეჭდება. მიქელანჯელოს ჯილდოს მფლობელი ქართველი მხატვარი ნათია მხეიძე იტალიიდან გერმანიაში დაბრუნდა, იქ სადაც მოღვაწეობს, შეგახსენებთ, სწორედ მისი კომენტარი მინდა ახლა წარმოგიდგინოთ. საინტერესო იყო ვინაიდან მართლა იმდენმა მხატვარმა ერთმანეთი გავიცანით, იქ იყო მე ამ დაჯილდოების მერე ერთმანეთის გაცნობა, გაზიარება, ვინ რა სტილში, როგორ არის, მოკლედ ძალიან საინტერესო არაჩვეულებრივ ლამაზ სასახლეში მოაწყვეს ეს დაჯილდოება და მართლა ძალიან ლამაზი დღე მოგანიჭეს ჩვენ მხატვარს. იმუსაც იძლევა რა თქმა უნდა, რომ უფრო რაღაც სხვა იდეებით შეუდგე შემდეგ მუშაობას, რაღაც ინსპირაციები. რა თქმა უნდა, ეს მომავალი საქმისთვის არაჩვეულებრივია ასეთი ჯილდოება. ჯერჯერობით პროექტზე არ მუშაობ არაფერზე, უბრალოდ ჩემთვის ვაგრძელებ მუშაობას და ვნახოთ მომავალი რა გვიჩვენებს. ქართულ მხატვარს მომავალში წარმატებებს უსურვებთ. იტალიურმა ამოდის სახმა გუჩიმ ახალი სარეკლამო კამპანია წარმოადგინა. 2019 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექცია ბრენდის შემოქმედებითმა ხელმძღვანელმა ალექსანდრო მიკელემ 50-იანი და 80-იანი წლების მოდის შთაგონების შექმნა. პრედაპორტე მზა დიზაინერული სამოსის ევოლუციას მიუძღვნა. მიკელე გვიჩვენებს თუ როგორი იყო მოდური პოდიუმი, ჟურნალები, გარეკანები, ქუჩები და სამუშაო სივრცეები ათწლეულების წინ. დიზაინერის თქმით 50-იანი და 80-იანი წლებში შექმნილი პრედაპორტეს ხაზის სამოსი შემოქმედებითი თვალსაზრისით განსაკუთრებით საინტერესო და მრავალფეროვანი იყო. ჩემი მიზანი იმ განწყობისა და მუხტის გადმოცემა, რომელიც ამ პერიოდის მოდას ახლდა თანაცხადებს ის. ახალი სარეკლამო კამპანიისთვის ფოტოები გლენ ლუჩფორდმა გადაიღო. ფოტოგრაფი წლებია, რაც იტალიურ ბრენდთან თანამშრომლობს და არაერთი პროექტის ანავტორიც გახლავთ. ამერიკის ტელეხელოვნების აკადემიამ სატელევიზიო ოსკარად წოდებული უმაღლესი პრემიის ემის წლევანდელ ნომინანტთა სია გამოაქვეყნა. როგორც მოსალოდნელი იყო, ტელეკომპანია HBO-ს თითქმის ყველა კატეგორიაში ლიდერობს. საერთო ჯამში არხმა 29 ნომინაცია დაიმსახურა, აქედან ყველაზე მეტი 14 ნომინაცია სამეფო კარის თამაშებზე მოდის. 9 ნომინაცია კომედიურ სერიალზე ბარი, ხოლო 6 კატეგორია ჩერნობილზე. წლევანდელი ემისთვის 5 კატეგორიაში იბრძოლებს ტელეკომპანია AMC სერიალი უმჯობესია დაურეკოთ საუთს. მთავარია და მეორე ხარისხოვანი როლებისთვის სხვადასხვა სერიალებში, მინი-სერიალებსა თუ სატელევიზიო ფილმებში ემისთვის ისეთი პოპულარული ვარსკვლავები ეპაექრებიან ერთმანეთს, როგორებიც არიან რობინ რაით ბანკოს სახლიდან, ვაიოლა დევისი სერიალიდან როგორ ავიცილოთ სასჯელი მკვლელობისთვის, აგრეთვე ლორა ლინი და ჯეისონ ბეითმანი სერიალიდან ოზარკი. მენდი მური და მაილო ვენტიმილია სერიალიდან ეს ჩვენ ვართ და რა თქმა უნდა ემილია კლარკი და კით ჰერინგტონი სამეფო კარის თამაშებიდან. ნომინანტებს შორის ასევე შეხვდებით ბენისიო დელ ტოროს, ჰიუ გრანტს, ემი ადამს, პატრისი არკეტს, ალან არკინს და მრავალ სხვას. ემის დაჯილდოების ცერემონია ლოს-ანჯელესის Microsoft-ის თეატრში მიმდინარე წლის 22 სექტემბერსაა ჩანიშნული. Here are the nominees for lead actor. და საქართველოს ლიბერტი ბანკმა 60 წელზევით ადამიანებს უკვე არაერთი სპეციალურად მათზე მორგებული საინტერესო აქტივობა შესთავაზა. სოციალური პროექტი 60+26 მაის დიდი ვალსის შესწავლით დაიწყო. მზაფხულს კი ერთ-ერთი ასეთი პოპულარული ღონისძიება ტანგოს საღამოები. ლიბერტი ბანკის ინიციატივით ღია გაკვეთილი ამჯერად ზღვისპირა ბათუმში პიაცას მოედანზე გაიმართა. ჩვენი ჟურნალისტი ნინი გაბისონიაც აყვა ბათუმური ტანგოს რიტმებს. გაკვეთილებმა ამჯერად ბათუმში პიაცას მოედანზე გადმოინაცვლა. ეს ის ზღვისპირა ქალაქია, რომელსაც ტანგოს ტემპერამენტი და ხასიათი ყველაზე მეტად უხდება. 1 2 3 ეს არის მეორე კონტაქტი.
წელი კაცი ზურგზე. ბავშვები თუ პენსიონერები, მოყვარულები თუ პროფესიონალი მოცეკვავეები, ქართველი თუ უცხოელი ტურისტები, ტანგო საზოგადოების წარმომადგენლებმა მოძრაობის უსიტყვო ენაზე აამეტყველეს. არგენტინული ცეკვის შესწავლით დაინტერესებულ ადამიანებს ნაბიჯების სწორად გადადგმაში პროფესიონალი მოცეკვავეები ეხმარებოდნენ. ერთად ცეკვავს და ძალიან მაგარი იყო, იმიტომ რომ რაც არ ვიცოდი, იმაზე მეტი რამ ვისწავლე არგენტინულ ტანგოს შესახებ. მე ძალიან მომეწონა აგრეთვე და მე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე დღევანდელი საღამოებით და მინდა რომ სულ ესეთი საღამოები იყოს. მე პროფესიონალი მოცეკვავე ვარ. ცეკვავდი ბატონ ფრიდონთან სულაბერიძესთან ბავშვობაში, მაგრამ დღეს ახლა ბედნიერება ამხდა წილად ჩემს მეგობართან ვასტუმრად. ეს ღონისძიება ძალიან მოუხდა ბათუმს. ბავშვებიდან ცეკვა, მიყვარს ცეკვა, ნატიფი მოძრაობები, ტანგო ეს არის რომანტიკა, ეს არის ქალის და მამაკაცის ყველაზე ამაღლებული გზნობა და ყველაზე ამაღლებული ცეკვა. მოლოდინი გამართლდა კი არა, გადააჭარბა, ძალიან ხიარულები, ბედნიერები ვართ დღეს და ამისთვის მადლობა სუხდით ლიბერტი ბანკს, რომ ასეთი ლამაზი საღამო მოგიწვა. მარტივი რიტმული მოძრაობებით, უწყვილოდ მისული თუ უკვე დაწყვილებული ადამიანები ბათუმის ყველაზე კოლორიტულ მოედანზე 2 საათის განმავლობაში იმპროვიზირებულ დიალოგს აწარმოებდნენ. რაც უფრო ბევრი წელი ცეკვავ ტანგოს, მით უფრო მეც ვიგებთ ტანგოს შესახებ. ჩვენ ჩამოვედით თბილისიდან და ვცდილობთ რომ ბათუმშიც ასევე განმავითაროთ ტანგო, რომ აქ ჩამოყალიბდეს ტანგოს საზოგადოება. იმდენად დადებითი ემოცია მაქვს, ვფიქრობ, რომ ეს ყოველკვირეულადაც რო ტარდებოდეს ძალიან კარგი იქნება. პირველ რიგში მადლობას მოვუხდი საზოგადოებას, საქართველოს არგენტინული ტანგოს საზოგადოებას, ამ მშვენიერი საღამოსთვის, რომელიც ჩაატარეს ბათუმში. ლოკაცია არის იდეალური, შესრულება რა თქმა უნდა ძალიან მშვენიერია. მაღალ პროფესიულად ასწავლიდან დღეს ტანგოს. აქამდე ვცეკვავ მხოლოდ ქართულ ცეკვებს, ტანგო დღეს პირველად ვიცეკვე. მარტივი იყო ძალიან, მარტივი ილეთები იყო. მე ვფიქრობ, თუ მუსიკას უსმენ და ცეკვა ეხერხება, მარტივია და თუ მეწყვილეს, რა თქმა უნდა, გიწყობს. ტანგოს ცეკვისას მთავარი წამყვანი მამაკაცისა და მიმდობი ქალბატონისგან შემდგარი წყვილია. მიუხედავად იმისა, რომ ტანგო ვნებიანი ცეკვაა, მკაცრად აკრძალულია მოძრაობის დროს საუბარი და თვალებში ყურებაც კი. ამ დაუწერელ წესს იცავდა ყველა, ვინც პიაცას მოედანზე სასიამოვნო დროის გასატარებლად მივიდა. ბათუმში რუსეთიდან ჩამოვედი დასასვენებლად. ჩემი აზრით ძალიან ცოცხალი და სახალისო ღონისძიებაა. დიდი სითბო იგრძნობა ადამიანების მხრიდან. ცეკვის დროს სულ მეღიმებოდა, საერთო ჯამში ძალიან მისიამოვნე. დასასვენებლად ჩამოვედით ბათუმში, თან ბლეუს ტანგოს ცეკვავთ. მე დაახლოებით 3 წელია ცეკვავ, ანუ მოყვარულის დონეზე მე არ გახლავთ პროფესიონალი და სიამოვნებს, ანუ სამსახურის შემდეგ მოვდივარ ცეკვავთ, ანუ ეს სიტუაცია რაც დღეს არის, ანუ ესეთები ეს ახალი არის. საქართველოში პირველად ვარ და ძალიან მიხარია ქართველებთან ერთად ყოფნა. შესანიშნავი საცეკვაო გარემოა, მიხარია რომ ბევრი ადამიანი მოვიდა. თითოეული მათგანი ქმნიდა იმ შესანიშნავ განწყობას, რომელიც ახლაც ტრიალებს აქ. პირველად ბათუმში ესეთი წამყვანი სამბურაში ვიყავი დღეს და საკმაოდ ესეთი ამაღელვებელი იყო. პლუს ამას მევაკეთებდი ჩემს საყვარელ საქმეს, ეს იყო ტანგო, არგენტინული ტანგო, რომელიც გაუზიარე ბათუმის მოსახლეობას და დიდი მადლობა რომ ესე შესანიშნავად მიიღეს, პირველი ნაბიჯები გადადგეს. ტანგოს მორიგი ღია გაკვეთილი ბათუმის ღია ცის ქვეშ დასრულდა. სად და როდის განთავსდება შემდეგი საცეკვაო მოედანი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ის უკვე ცნობილია, რომ ლიბერტი ბანკის სოციალური პროექტი ტანგოს რითმზე მოძრაობის კვლავ უამრავ მსურველს შეკრებს. და კვლავ გიორგი მონავარდისაშვილი, რომელიც წარმოგიდგენთ ახლა ძალიან საინტერესო აპლიკაციას. გიორგი, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ შემოგთავაზე გადაცემას ამ აპლიკაციის დემონსტრირებას. სამწუხაროა, რომ ეს მხოლოდ ტელეფონიდან არის შესაძლებელი მისი ჩვენება, მაგრამ დამატებითი ოპერატორი ირაკლი მელაძე დღეს დაგვეხმარება ჩვენ სტუდიაში, რომ მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინო ის, რაც ეძღვნება აპოლონ 11-ის 50 წლის თავს. ვეცდები ნინო, გუშინ იყო აპოლონ 11-ის, ანუ მთვარის მისიის 50 დაწყებიდან 50 წელი გავიდა და ძალიან ბევრი აქტივობა მიუძღვნა ამერიკამ ამ დღეს და გუშინ რო ვათვალიერებდი დღევანდელ ამბებს, რომლებიც უნდა წარმომედგინა, აი ამ აპლიკაციას გადავაწყდი სულ შემთხვევით. ძალიან ახალი აპლიკაცია არის, გუშინ დაილონჩა და არის აწყობილი, გააკეთა ჯონ ეფ კენედის ბიბლიოთეკამ და მიუძღვნა პრინციპში ჯონ ეფ კენედის, იმიტომ რომ ჯონ ეფ კენედი იყო ერთ-ერთი ინიციატორი და ყველაზე ესეთი პროექტის
მხარდამჭერი, თუ არის პროექტის მხარდამჭერი. აპლიკაცია არის augmented reality-ზე, ანუ ეს არის მობილურში ნახევრად mixed reality-საც ეძახიან, ანუ ნახევრად რეალურ გარემოში, რომ 3D მოდელს სვავ და მე იმისი 3D-ში დათვალიერების საშუალება გეძლევა. თქვენ გადაფარვის ვიდეოზე ხედავთ ამ აპლიკაციას, ეს Smithsonian-ის ბიბლიოთეკამ კი არა მუზეუმმა და ეს ვიდეო, თუმცა თვითონ ამ ლაივ რეჟიმში, ანუ ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი ეს აპლიკაცია მხოლოდ გუშინ საღამოს გახდა და მე მინდა რომ რაღაც პატარა დემონსტრაცია გავაკეთო ჩვენს სტუდიაში, როგორ მუშაობს ეს აპლიკაცია. ანუ ესე იგი, ეს არის ფაქტიურად შედევრი ჩემი აზრით დოკუმენტალისტიკაში და ზოგადად ამბის მოყოლაში რა. ყველას ვისაც აინტერესებს ზოგადად, რავი, ასტრონომია, ბავშვებს, დიდებს, აბსოლუტურად ყველასთვის არის, ყველას ვისაც აინტერესებს თუნდაც ჟურნალისტიკა, თუნდაც დოკუმენტალისტიკა და ამბის მოყოლა აუცილებლად უნდა ნახონ, იმიტომ რომ აი ეს ტექნოლოგია გვაძლევს რაღაც წარმოუდგენ შესაძლებლობებს რა. ეხლა მე დავსვამ მაგალითად აპოლონ 11-ის რაკეტას ჩვენს ჩვენი სტუდიის ხალიჩაზე. ჩვენი სტუდიის ხალიჩაზე. ხო, თეთრებს ვერ აღიქოს და მაგიტო აი ამ ფილებზე დასმა ცოტა გამიჭირდება. არ ვიცი, ჩანს თუ არა რა, ანუ ძალიან რეალისტური არის. ჩვენ სტუდიაში ადგას აპოლო 11. აგერ მე გავუშვებ და სანამ ის გაეშვება, აქ ხმაც არის რა. 11 10 აუ მოგიყვებით უბრალოდ. აი ეს არის წარმოუდგენელი კადრი არის. აი ჩვენ სტუდიაში დადგა ბოლი და ჩვენ ახლა უყურებთ აპლიკაციის საშუალებით, როგორ კამერაში ისმიერ სივრცეში და გადაცემა პირველამდეს სტუდიაშიც კი გააფრინოთ ლეგენდარული ხომალდი, რომელმაც სტარტი აიღო სწორედ ჩვენი სტუდიიდან. ეხლა რამდენიმე ამას რო ვაკეთებდი, ნუ მეთქი სულ ეს არის რა და მეორე ნაწილი გამოჩნდა, ანუ გამიხსნა აპლიკაციამ, რომელიც კიდევ უფრო შთამბეჭდავი არის. არ ვიცი, ახლა მე ზოგადად ძალიან ანუ კოსმოსის მოყვარული ვარ და ძალიან მაინტერესებს ეს თემატიკა და აგერ კიდევ უნდა დავასკანერო ჩვენი ხალიჩა, რომ ისე აიღოს, ცოტა გავზარდო. ვახ. მასკადერდა? რაღაცაზე დამეჭირა ხელი, მაპატიეთ მე. ან ვიღაცა გირეკავს. არა უშავს ხდება. ეხლა მე სპეციალურად არ ვდგები გიორგი და არ გიახლოვდები, იმიტომ რომ არ უყურო ტელეფონს და უყურო მონიტორს, ანუ ტელევიზორს, აღვიქვა როგორ ხედავს ამას ჩვენი მაყურებელი, ხო? და თუ რა დაგვაკლდება მაყურებელს, კითხო დამატებითი პასუხები მივიღო შენგან. აი ჩვენ სტუდიაში გამოჩნდა დედამიწის მოდელი და მთვარის მოდელი. ნუ აი ამას ვაკეთებდი გუშინ ღამით და აი სრულიად რაღაც სურეალისტური სამნახაობა იყო. ანუ მე ეხლა ძალიან სტატიკურად ჩანს კამერაში, მაგრამ შესაძლებლობა არის რომ აი ამის გარშემო დატრიალდე. დაათვალიერო დედამიწა, რავი, საქართველოს დააკვირდე. და არა უშავს და 180 გრადუსით და აი აქ არის ახლა ანუ real time მიდის ზუსტად 1 დღე არის გასული ამ გუშინდლიდან რა და ზუსტად აი 50 წლის წინ ამ დროს რაც იყო, რაც ხდებოდა და რა მომენტშიც იყო ეს მისია იმას გაჩვენებს. ამის უკან გადახვევის დედამიწასთან მიმართებაში, ხო? ამის უკან გადახვევის საშუალებაც არის და კარგად ჩანს ტრაექტორია, რა ტრაექტორით დაფრინავდა ეს ხომალდი? ეს ხომალდი, ხო, აი აქედან გაფრინდა ამერიკის. ანუ შეგიძლია ვთქვათ, ეხლა ხო 11 საათი 51 წუთია, ხო? და ამ რეალ დროში ჩვენ ვნახეთ სად იმყოფებოდა. აი ზუსტად აი ამ დროს იმყოფებოდა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, დოკუმენტალისტურად არის ძალიან კარგად ეს ამბავი გადმოცემული. აი მაგალითად რომ მივახლოვოთ და აი ეს აბა განათება გააქრე ისე დახარე ეკრანი. აჰა, კარგია. აი ეს მომენტი არის, როცა რაკეტას სრება ეს გამშვები მოდული. ესეც ძალიან კარგად ჩანს. ნუ რაღაცა დაემატა.
ხოდა თქვენ გესმით ეს ხმები, რომელსაც თვითონ არის ბაზოლდრინი და ნილ არმსტრონგი ელაპარაკებდნენ გამშვებ ამ დედამიწაზე და აბსოლუტურად ესეც real time არის რა, აი ამ მომენტში რა ლაპარაკიც იყო მათ შორის, აი ამ ყველაფერს ისმენ მობილურიდან რა. ძალიან კარგად ჩანს ამის ტრაექტორია, როგორ დატრიალდა, რომ აჩქარებული იყო ეს აი აქ კიდე მოძრა კიდე ერთი მოდული. ისე დახარე ეკრანი. როგორ? აი თეთრი განათება შემოგდის, როდესაც ოდნავ გადახრილი გახსოვს. გასაგებია, აი ეს ვთქვათ მაშინ. ხო, ну მოკლედ ეს ფარი. დამატებით შემეცნებით ინფორმაციას იღებ, გარდა ვიზუალური და ხმოვანი შეტყობინებებისა. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ, იმიტომ რომ აი პრაქტიკულად აი საგანმანათლებლო სივრცეში, სკოლებში და ასე შემდეგ ამ მოვლენის ამ 8 დღიანი წარმოუდგენელი მისიის საჩვენებლად და გასაცნობად მოსწავლეებისთვის არ ვიცი, აი ამაზე მაგარი მედია რა არსებობს, ნინო, აი ვერ ხვდები რა, წიგნიდან და ჟურნალ-გაზეთებიდან და თუნდაც ვიდეოებიდან, ანუ ესე სრულყოფილად შეუძლებელია, რომ აი ეს 8 დღიანი რაღაც ისტორიული მისია და რამდენადაც ვიცი, ამ აპლიკაციაში არის ატვირთული სხვადასხვა დოკუმენტური მასალა. ხა რა თქმა უნდა, დოკუმენტური აუდიო ჩანაწერია ისიც, რაც შემოგთავაზე, ხო, უკვე რაც გავიგეთ, რომ როგორი ვერბალური კონტაქტი ქონდა სადგურთან, თქვათ, მისიონერებს, მაგრამ არის რაღაცა, თქვათ, დოკუმენტური ვიდეო მასალა, არ ვიცი, როგორ განცხადებას აკეთებდა მაგალითად პრეზიდენტი, როდესაც მთვარეზე გაფრინდა. კი, ანუ მთლიანი ეს აპლიკაცია არის ერთი რაღაც ამბის მოყოლა რა, ან სუთავიდან იწყება, ხა ჩვენ დრო არ გქონდა და მთლიანად ვერ ვაჩვენე რა, მაგრამ აუ ერთხელაც გააფრინე რა ხომალდი ბოდიში პროდიუსერებთან. ერთხელაც გავაფრინოთ თქვენ. ხო და აი ეს არის რა თავიდან იწყება მაგალითად ძალიან ცნობილი JF Kennedy-ს სპიჩით, რომელთაც ის ამბობს, რომ ჩვენ ვაკეთებთ ისეთ რაღაცებს, რაც რთული არის და არ ვაკეთებთ ისეთ რაღაცებს, რაც მარტივი არის და ისტორიაში შესაძლოა მსგავსი რაღაცეები არის საჭირო. ამით იწყება ზოგადად აპლიკაცია და შემდეგ აი ეს ყველა დოკუმენტური შენ მაგიდიდან შემიძლია გავაფრინო. მაგიდიდან? თუმცა თეთრს რეაგირებს, ხო? ამიტომ მოდი გავწევ ამას. და ერთი წამი ეხა იუცებ დასკანავს. მე ისე ვაკვირდები როგორც მაყურებელი. აჰა, всё, დასვა შენს მაგიდაზე ზის თუ ხედავ. რა დროს ეს იყო ეხლა? ეგეც ბუნებრივია რა, რასაც არ უნდა თამაშობდნენ აკეთებდი. ხო, ანუ ინტერნეტი საჭირო არის და მაგიტო ვერ გამოვთე რა ეს ყველაფერი, ხო? შე აი შეგვიძლია დავსვათ შენს მაგიდაზე ზის ეხლა ეს შატლი. ოდნავ ხელის წევანი გაწიე? Uși mi-au venit țută gaiția, cavar, da, ghețoasă. Ura, Macaria. ეხლა კამერასთან მუშაობის გამო არ ესე სტატიკური, თორე ანუ ამ აპლიკაციის თავარი პლუსი ის არის, რომ შეგიძლიათ დაათვალიეროთ რა ეს თვითონ მე ესე უნდა გავაყოლო ხო თვალი. აუ რა მაგარია, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგთავაზეთ ეს ექსპერიმენტი. ტელეფონიდან გვეჩვენებინა ჩვენი მაყურებლისთვის და რასაკვირველია ჩვენც გვემოგზაურა რა ცოტა ამ ყველაფერში. დღეს ჩვენ აპლიკაციების უსაფრთხოებაზე ვსაუბრობ და ეს კიდევ უფრო სიმბოლურია, რომ დაემთხვა სწორედ დღევანდელ დღეს. რომელ აპლიკაციებს უნდა ენდოთ, ვის უნდა გაანდოთ თქვენი ყველაზე პირადი ინფორმაცია. ამ თემაზე დღეს ჩვენ სტუმრებს ველით, მანამდე რეკლამაზე გავიდეთ ერთად. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. ქურციკების კვალდაკვალ ჩვენი გადამღები ჯგუფი ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდთან ერთად სამუხის ველზე იმყოფებოდა. რა შედეგი დასრულდა წითელ წიგნში შესული ცხოველების ძიების პროცესი, როგორ ეჩვევა გარემოს საქართველოში ერთხელ უკვე გადაშენებული ცხოველი და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ სახეობის შენარჩუნება. ქურციკებზე მონიტორინგის ექსპედიცია შოთა ჩანგსელიანის რეპორტაჟში შეგვიძლია ახლა ვნახოთ ერთად. საქართველოს ტერიტორიაზე ბინადარი ქურციკი ანუ ჯეირანი ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის 60-იან წლებში გადაშენდა. თუმცა ამით სახეობა ჩვენთან სამუდამოდ არ გამქრალა. სამუხის ველზე საქართველოში 2014 წელს შემოყვანილი ქურციკების უკვე მე-5 თაობა დაიბადა.
ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებთან მდებარე სამუხისველი დღეს საქართველოში ერთადერთი ადგილია, სადაც ქურციკები ბინადრობენ. გასულ წლებში აზერბაიჯანიდან გადაშენებული სახეობის 40 ინდივიდი გადმოიყვანეს. პროექტი ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის ოფისის მიერ შემუშავდა. ბოლო მონაცემებით მათი რაოდენობა უკვე 90-ს აღემატება. მეორე მსოფლიო ომის დროს დიდი გაჭირვება იყო მოგეხსენება და ამ ფაუნას მძიმე დღე დაადგა. პირდაპირ ხოცვა ცხოველებს, ბრაკონიერობა. გარდა ამის არის სხვა მიზეზებიც, მაგალითად სასოფლო-სამეურნეო ათვისება მისი ადგილსამყოფელების. ომის დროს ქურციკის ხორცი თბილისის ბაზარზე იყიდებოდა. მაშინ არც იყო დიდი ყურადღება, ასე ვთქვათ, ბუნების დაცვისა და სახეობების კონსერვაციის მიმართ და ამის გამო ეხლიანად გადაშენდა. პირველად სხვათა შორის მოხდა გადმოყვანა უშუალოდ ვაშლოვანის ეროვნულ პარკში, მაგრამ იქ არ გაჩერდნენ. ესე იგი, შემდეგი გადმოყვანის დროს ზუსტად თავის ყველაზე საუკეთესო ადგილს მიაგნეს, რომელიც არის ეს სამუხის ველი. კაცებლისგან თავის დაღწევის მთავარი სტრატეგია გაქცევაა, რისთვისაც ქურციკი თავისუფალ სივრცეს საჭიროებს. სიფრთხილით გამორჩეული ცხოველისთვის ყველაზე ხელსაყრელი გარემო ღია სტეპები, მშრალი და ნახევრად უდაბნოს ნიადაგია, რითაც სამუხის ველი მდიდარია. ეს მისი სახლია, აქ ცხოვრობდა, ხო? სპეციალური ყურადღება სჭირდება. ვიდრე მდის ეს პოპულაცია, ეს ჯგუფი მიაღწევს თვითრეგულირების დონეს. ბუნების მსოფლიო ფონდის ქართველ წარმომადგენლებთან ერთად გადამღები ჯგუფის სამუხის ველზე გავიმგზავრეთ. რთულად საპოვნელი ქურციკების ზებნაში ვაშლოვანის დაცული ტერიტორიების მონიტორინგის სპეციალისტი ვაჟა ყოჩიაშვილი დაგვეხმარა. გაუსადლის სიცხეში გადაადგილებისას პირველი მათგანიც გამოჩნდა. როგორც ვაჟასგან გავიგეთ, დედა ქურციკის სიახლოვეს პატარა და კიდევ რამდენიმე რქოსანიც უნდა ყოფილიყო, რადგან დედა ტერიტორიას არ ტოვებდა და ცდილობდა პერიმეტრის სხვადასხვა მხრიდან ეკონტროლებინა. დანარჩენების საპოვნელად ნაკვალევის ზებნა დავიწყეთ. ველქაშებით გარშემორტყმულ დამშალ გუბესთან წყლის ადევნელად მოსული კიდევ რამდენიმე ქურციკის კვალი გამოჩნდა. ქურციკის სწრაფი ცხოველია და მიუხედავად ცნობის მოყარეობისა განსაკუთრებით უფრთხის ხმაურს და უცხო ობიექტებს. მაღალმა ტემპერატურამ და ერთგვაროვანმა სივრცემ ჰორიზონტზე ცხოველის ამოცნობა ბევრად გაართულა, რის გამოც მათი ძებნა სპეციალური ხელსაწყოებით დავიწყეთ. აი ნახეთ. აღმოჩნდა, რომ ჩვენგან მოშორებით არათუ ერთი ინდივიდი, არამედ ქურციკების პატარა ოჯახი იყო გამოსული. ჩუმად მიახლოების მცდელობამ გაამართლა. ზრდასრული ქურციკი და ორი პატარა, რომლებსაც ლიკლიკები ეწოდება, ჩვენი კამერის ობიექტივშიც გამოჩნდნენ. მათზე ნადირობა იკრძალება. გამრავლებისთვის ბუნებრივი და თავისუფალი გარემოა საჭირო. ადამიანის უკანონო ან თუნდაც კანონიერი, მაგრამ ხელოვნური გზებით ჩარევის გარეშე. იგეგმება ამ ტერიტორიის დაცული ტერიტორიის გარკვეული სტატუსის მინიჭება და ასევე ამ ტერიტორიის დაცვაში, ზოგადად ქურციკების დაცვაში მნიშვნელოვან მონაწილეობას იღებენ თვითონ სასაზღვრო პოლიციის წარმომადგენლებიც, ასევე დაცული ტერიტორიის რეინჯერები და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამ მხრივ ქურციკების დაცულობა არის გარანტირებული. ქურციკი შეგუებულია მტაცებელთან თანაცხოვრებას და მისთვის მთავარ პრობლემას ანთროპოგენური, ანუ ადამიანური საფრთხე წარმოადგენს. თუმცა ამ მხრივ საზოგადოებაში ცნობიერება უმჯობესდება და ჩნდება ტურისტული ინტერესიც. ეროვნული საქმე არის და თითოეული ადამიანის ხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აღდგენის პროექტი და ზოგადად ქურციკების პოპულაცია შესაძლოა მნიშვნელოვანი საფუძველი იყოს საქართველოში სხვა გადაშენებული ცხოველების დაბრუნებისთვის. გასულ წელს საქართველოს ეროვნულ პარკებს მილიონზე მეტი მნახველი ეწვია. ჩვენს ტერიტორიაზე გადაშენებული ცხოველებისა თუ ფრინველების დაბრუნება ტურისტული პოტენციალის და გარემოს ეკოლოგიური გაჯანსაღების გარანტია. ეკოტურიზმით დაინტერესებული სეგმენტის დიდი სეგმენტია, ვინც მოდის რომ ნახოს ბუნება და ესა, ხო? ყველა მოელის, მაგალითად უცხოელი ჩამოდის რომ ცხოველს ნახავს. ამიტომ ეს უნდა აღვადგინოთ. ეს არის ერთადერთი ადგილი საქართველოში, სადაც შეგიძლია მიხვიდე და ნახო გარეული ცხოველი. იმედის მომცემი მოგზაურობის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ერთხელ უკვე გადაშენებული ქურციკი ისევ დაიბადა. ცოცხალი სამყაროს დიდი ჯაჭვი ადამიანებს საარსებო გარემოს გვინარჩუნებს. ჩვენ კი უბრალოდ უნდა დავიცვათ ის, რაც ჩვენვე გვიცავს.
და მინდა შეგახსენოთ ჩვენი დღევანდელი მთავარი თემა. უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში, შესაძლოა უკვე 48 საათისაც კი, FaceApp-ით თითქმის ყველა Facebook მომხმარებელმა ცადა თავი დაიბეროს. რას გვართმევს ეს აპლიკაცია წლებთან ერთად და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი პირადი მონაცემების უსაფრთხოება, ჩვენი პირადი მონაცემების გასხვისება და ზოგადად ჩვენი უსაფრთხოება. ამ თემაზე უძღვნის პოსტს დღეს გიორგი მონავარდისაშვილიც, ჩვენი გადაცემის Facebook გვერდის მომხმარებლებსაც. გიორგი, გვაქვს გამოხმაურება? გამოხმაურება ცოტა გვაქვს, ძირთადად ანუ გამოჩნდა პოსტზე, რომ დაინტერესებულია და აინტერესებს ხალხს ეს ამბავი. და ისიც გამოჩნდა, რომ სამწუხაროდ არ არიან კარგად ჩახედულები ზოგადად კიბერუსაფრთხოების შესახებ რა, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული თემა არის, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ახალი არიან ტექნოლოგიებში რა. და FaceApp-ი ახსენდა, FaceApp-ის გარეშეც ძალიან ხშირად არის ხოლმე პრობლემა, ისეთ დიდ კომპანიებს, როგორც არის Facebook-ი და Google-ი, მაგათაც კი ქონიათ პრობლემები ამ დიდი რაოდენობით მონაცემების, რაც მესამე მხარის ხელში აღმოჩენილა ძალიან ხშირ შემთხვევაში და ამაზე ძალიან ბევრი სკანდალი ყოფილა და რასოი ჯარიმებიც. ყველა ქვეყანაში ჯარიმა სხვადასხვა ოდენობას შეადგენს და შესაბამისად ადვილი გამოსაცნობია, სად უფრო ცდილობენ ამის არეგულირებას და სად ნაკლებად აქცევენ ყურადღებას პირიქით ეს უნდათ და ჭირდებათ. რა რაღაც შეიძლება იქცეს ჩვენს წინააღმდეგ ნებისმიერი აპლიკაცია, ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც მოვიხმართ, ამაზე დღეს ჩვენი ექსპერტები ისაუბრებენ და ასევე დღეს ჩვენი გადაცემიდან გახდება შესაძლოა ბევრი თქვენგანისთვის ცნობილი, რომ კიბერუსაფრთხოების თემაზე სრულიად უფასოდ ტრენინგებსაც ატარებს სახელმწიფო სტრუქტურა. როგორ შეიძლება აღმოჩნდეთ ამ ტრენინგ კურსის მონაწილე და რა უნდა იცოდეთ უსაფრთხოების შესახებ, ამაზე ჩვენი გადაცემის მთავარ თემად, მთავარ სტუმრებს უბრალოდ შემოგთავაზებთ მომდევნო საათში. ახლა კი მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყვეთ გიორგი კიკაბიძესთან ერთად. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. პარტიული შეხვედრა ბათუმში რამდენიმე წუთის წინ ბიძინა ივანიშვილის სასტუმრო ჰილტონში მივიდა. ბათუმში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პარტიული შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ივანიშვილს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, თქვა, რომ განცხადებას შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთებს. აჭარაში იმყოფებიან პარტიის გენერალური მდივანი კახაკალაძე და პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი. შეხვედრას ესწრება აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჯვაძე, რომელსაც სავარაუდოდ პარტიულ პოსტს ჩააბარებენ. ბათუმში იმყოფებიან ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრებიც. შეხვედრა მედიისთვის დახურულია. ბიძინა 21 მისის ამბები გიორგი გახარიას გადადგომაზე რას გვეთქვით ანუ დასრულების შემდეგ როგორია ბევრი ამბობ თქვა თავრობობით არის ამ დრომდე ის ამ თანამდებობაზე რა კომენტარი გაქვს შეფასება ძილის ამბობს გამოდემოსებთ კამათი ტექნიკურ და პროცედურულ საკითხებზე რამდენიმე წუთის წინ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრებაზე ზურაბ აზნაურაშვილი შევიდა. აზნაურაშვილი იუსტიციის უმაღლესის საბჭოს წევრის თამარ ონიანის მაზლია. საბჭოს არამოსამართლე წევრები ამბობენ, რომ კანონი ირღვევა და ადგილი გვაქვს ინტერესთა კონფლიქტთან. გასაუბრება უკვე დაიწყო, თუმცა საინტერესოა მოახდინა თუ არა ონიანმა საკუთარი თავის აცილება. ასევე საბჭოს ხდომას გიორგი მიქაუტაძის ნაცვლად დიმიტრი ქრიტიშვილი უძღვება, რატომ ამას ქეთევან გრიგორაშვილი გვეტყვის. ქეთევან გისმენთ. და ამ დრომდე მიმდინარეობს გასაუბრება ზურაბ აზნაურაშვილთან, თუმცა მანამ სანამ კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდოდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები და ის კანდიდატი, მანამ კიდევ ერთხელ იყო განხილული საკითხი თუ არა ნათესაური კავშირი აკავშირებს აზნაურაშვილს თამარ ონიანთან. თავად ონიანმა აისაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ ის ქორწინებაში აღარ იმყოფება და ეს იმას ნიშნავს, რომ ნათესაური კავშირიც არ გააჩნია ამ კანდიდატთან და სწორედ ამიტომ ჩათვალა საჭიროდ, რომ თვით აცილება არ დაეყენებინა ზურაბ აზნაურაშვილთან მიმართებაში და თავად კანდიდატმაც არის სურვა, რომ აცილებული ყოფილიყო ეს მოსამართლე მისი საკითხის განხილვის დროს. სწორედ ამის შემდეგ უკვე დაიწყო კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომელიც როგორც გითხარით ამ დრომდე გრძელდება. მანამდე კი სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით დაინტერესდნენ მოსამართლე წევრები ჯერჯერობით, რომლებმაც დასვეს ამ დროის განმავლობაში კითხვები შეეხებოდა კონკრეტულ საკითხებს, რომლებიც უკვე განხილული აქვს როგორც საერთაშორისო სასამართლოებში, ასევე საქართველოს სასამართლოებში კონკრეტულ кейსებს, ასევე იმ მოტივებზე, რის გამოც დღეს ზურაბ აზნაურაშვილი ერთ-ერთი კანდიდატია.
წევრების ვინაობა თქვენთვის ცნობილია, აცილება ხომ არ გაქვთ რომელიმე მათგანის მიმართ? აცილება არ აქვს. აცილება საბჭოს წევრების მიმართ არ არის. თუ სურს ქთამარონიას გააკეთოს რაიმე განმარტება დამატებით ამ საკითხზე, ჩვენს შორის, მე და ზურაბ აზნაურაშვილს შორის ის ნათესაური კავშირი, რაც მიუთითებდა ქალბატონი ნაზი, არ არსებობს. ერთხელ გააზრდა ქალბატონმა ნაზიმ ინფორმაცია მაინც ისე მიაწოდა საზოგადოებას, რომ ჩვენ ისევ ვიმყოფებით ამ კავშირში და მე გულწრფელად ვთხოვე მას, რომ ამ ინფორმაციის გაჟღერება არ მინდოდა და ამასთან დაკავშირებით მხოლოდ უწყლოს გამოვთქვამ, რომ ოჯახური, ჩემი პირადი ოჯახური ინფორმაციის გაჟღერება კიდევ ერთხელ მიწევს ახლა უკვე საჯარო. თუნდაც იყოს განქორწინება, ამ შემთხვევაში კვლავ რჩება მიზეზი იმისა, რომ ინტერესთა კონფლიქტის საკითხი დადგეს. გასაუბრების დაწყებამდე კი კონკრეტულ ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებით იკამათეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე და არამოსამართლე წევრებმა. პირველ რიგში ანატოლიძის და ნაზი ჯანეზაშვილის უკმაყოფილება გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ დღევანდელ სხდომას უძღვება დიმიტრი გრიტიშვილი. მათ აღნიშნეს, რომ ეს კანონსაწინააღმდეგოა და სწორედ ამიტომ ხმა არ მისცეს მის დღევანდელ პოზიციას, თუმცა ხმათა უმრავლესობა მაინც გადაწყდა, რომ სწორედ დიმიტრი გრიტიშვილი გაუძღვება დღევანდელ სხდომას. რაც შეეხება მეორე საკითხს, ანატოლიძემ დააყენა სხდომის გამჭრელობასთან დაკავშირებით, რომ პირდაპირ ეთერში მისცემოდა საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ გაეშუქებინა იმისთვის, რომ საზოგადოებას უფრო ნათლად ენახა ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ამ დროისთვის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. რომ ის რა პროცედურით ხელმძღვანელობს ახალ სხდომას, ეს არ არის გათვალისწინებული კანონით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთ მნიშვნელოვან პროცესში თქვენ არ ხართ ლეგიტიმური სხდომის თავმჯდომარე. თქვენი განხორციელება თქვენი უფლებამოსილებისა არ არის კანონიერი. ჯერ არ არის თავმჯდომარე, უნდა უყაროთ და თუ არ ვერ მოაბრუნოთ. ანუ უკვე დარწმუნებულია, რომ იქნება თავმჯდომარე. შეხედეთ გადმოდით, კი, ანუ დარწმუნებულია, რომ აგირჩევენ. დივანმა თვითაცილება გამოაცხადა და ამის გამო არესტრება. ეს კანონმდებლობით დაშვებული. თქვენ თუ გონიათ ეს რამენაირად ჩემი პრივილეგია არის ამ სხდომების წაყვანა და ამ მოსმენის წაყვანა ძალიან ცდებით. ეს არის პასუხისმგებლობა და ტვირთი. ვაყენოთ კენჭის წინ არის თანახმა. თანახმა ყველა გამსწრებ საბჭოს წევრები, გარდა ქალბატონი ნაზიბროლა ჯანეზაშვილი და ქალბატონი ანატოლიძის. როგორც გითხარით, ამ დრომდე მიმდინარეობს გასაუბრება ზურაბ აზნაურაშვილთან. მის შემდეგ უკვე ადგილს თამარ ალანია დაიკავებს. იგივე პროცედურებით კონკრეტული კითხვები აქვთ მასთან მიმართებაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს, რის შემდეგაც უკვე გადაწყდება, რამდენად აკმაყოფილებენ ისინი იმ კრიტერიუმებს, რითიც უნდა გახდნენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა. ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის ბრალდები დაკავებული 4 პირის საქმეზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. დღესვე სასამართლო იმ პოლიციელის საქმეზეც იმსჯელებს, რომელმაც გამოძიების ინფორმაციით ფიზიკურად იძალა და აქციის დროს დაკავებულ პირზე. როგორც იცით, სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების საქმეზე ერთი სპეცრაზმელია დაკავებული, მას ბრალს დღეს წაუყენებენ. გამოძიების ინფორმაციით სპეცრაზმელმა იარაღის გამოყენებით გადაამეტა სამსახურეობრივ უფლებამოსილებას და ჯანმრთელობის დაზიანებით მიაყენა აქციის ორ მონაწილეს ფიზიკური შეურაცხყოფა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი იმ პირობებს ასახელებს, რისი დაგმაყოფილების შემთხვევაში საქართველოს რუსეთს შორის პირდაპირი ფრენები აღდგება. როგორც ლავროვი ამბობს, რუსეთს შეუძლია ავიამიმოსვლაზე მიღებული გადაწყვეტილების გაუქმება იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მთავრობა მოახერხებს და ქვეყანაში ვითარებას დაასტაბილურებს, ასევე რუსეთის მოქალაქეებისთვის ქვეყანაში არსებულ საფრთხეს აღმოფხრის. ლავროვის თქმით, საქართველოში რადიკალურად განწყობილი პოლიტიკური ძალები რუსოფობიურ სენტიმენტებს აღვევენ. როგორც იცით, რუსეთის პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო 8 ივლისიდან ამოქმედა და რუსულ ავიაკომპანიებს პუტინმა დროებით აუკრძალა რუსეთის ფედერაციიდან საჰაერო ფრენები. ასეთი ყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები, დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ინსკრივალთან ერთად დაბრუნდება.
სწორედ პირველ საათამდე ჩვენ ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერს ღვინის გილდიამ ქართული ღვინის ყურძნის ჯიშებისა და ტრადიციული ტექნოლოგიების პოპულარიზაციის მიზნით ინოვაციური პროექტი დაიწყო. ვებგვერდი Top Georgian Wine პირველი ონლაინ პლატფორმაა საქართველოში, რომელზეც მაღალხარისხიანი ყურძნისეული სასმელებია განთავსებული. პროდუქციას ქართველი და უცხოელი პროფესიონალი დეგუსტატორები 100 ქულიანი სისტემით აფასებენ. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე მწარმოებლის პროდუქცია 80 ქულაზე ნაკლებს დააგროვებს, ღვინო ვებგვერდზე ვერ მოხვდება. ანუ არ განთავსდება. თუმცა მეწარმეს შესაძლებლობა ექნება პროფესიონალებისგან ღვინის ხარისხის გასაუმჯობესებლად უფასო კონსულტაცია მიიღოს. ონლაინ პლატფორმა Top Georgian Wine 7 სხვადასხვა ენაზე ხელმისაწვდომი და მასზე პროდუქციის 7 სხვადასხვა ენაზე იქნება წარმოდგენილი და პროდუქციის განთავსება როგორც მცირე წარმადობის მარნებს, ასევე ღვინისა და ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების დიდ საწარმოებს შეუძლიათ. ღვინის გილდიის ახალი პროექტის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს ქართული ღვინის როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე ღირსეული ადგილის დამკვიდრებას. ეს არ არის მხოლოდ მოყვარულებზე ან უბრალოდ ღვინის მომხმარებლებზე გათვლილი საიტი, ეს არის თქვა სომელიებზე, გასტრონომიულ ობიექტებზე, სხვადასხვა ბაიერებზე, სხვადასხვა იმპორტიორებზე, თქვა ექსპორტიორებზე, გამომდინარე იქიდან, რომ მათ შეუძლიათ უკვე აღარ ჩაატარონ თქვა ზედმეტი სამუშაოები და ზედმეტი დრო არ დაკარგონ, შეუძლიათ ამ საიტზე შევიდნენ, იხილონ ინფორმაცია ღვინოების შესახებ, იხილონ მათი ორგანოლეპტიკური თვისებები, მათი ორგანოლეპტიკური დახასიათება, როგორი არის თვითონ ღვინო, როგორი მეთოდით არის წარმოებული, რა ქულა დაიმსახურა. ახალი პროექტი საკმაოდ ორიგინალური არის, რადგან პირდაპირ ექნება საიტის მომხმარებელს წვდომა იმაზე, თუ რა ღვინოებია, მისი ორგანოლეპტიკური ანალიზი, ასევე კერძთან შეხამება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელობაში. ქართული გასტრონომია ზრდას განაცხლის ყოველდღიურად და ასევე საჭიროა შესაბამისი ღვინოების, შესაბამისი ხარისხის და მაჩვენებლის, რომ მომხმარებელთან სწორად იყოს მეტანილი, თუ ზუსტად რა კომბინაცია, თუ როგორი გასტრონომიული მხარე შეიძლება კონდეს ამ ყველაფერს. მე მინდა მადლობით დავიწყო და ღვინის გილდიას გადავუხადო მადლობა, რომ გვაძლევს ესეთ უნიკალურ შანსს ჩვენელი პატარა მეღვინეებს, რომ ჩვენი ღვინო გააცნოს ფართო საზოგადოებას ესეთი დეგუსტაციებით და ჩვენ ღვინოზე უფრო მეტი ინფორმაცია დაიწერება და ასევე მინდა ჩემს კოლეგებს მეღვინეებს ურჩიო, რომ ჩაერთნენ ამ პროექტში, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ღვინის პოპულარიზაციისთვის შექმნილ ქართული ღვინის გილდიას ამ ახალ პროექტზე გვინდა რომ ვესაუბროთ, ამიტომ სადისკუსიოდ სტუდიაში მოვიწვიეთ ნიკოლოზ აღდგომელაშვილი, ქართული ღვინის გილდიის დამფუძნებელი და დირექტორი და ლანა ოსიშვილი, ქართული ღვინის გილდიის მარკეტინგის მენეჯერი. მადლობა რომ მოგბრძანდით. იცით რა, ონლაინ პლატფორმა ჩვენ ვაჩვენეთ მაყურებელს, ახლა დეტალურად კიდე გავაცნობთ, მაგრამ მინდა გკითხოთ, რას ემსახურება ამ გილდიის შექმნა კონკრეტულად, აი ძალიან კონკრეტულად მინდა ახლა გკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით ქართულ ღვინოს ხშირად ინტერნეტში, მაგრამ მე როგორც ხვდები, გილდიამ გაამკაცრა კონტროლი. აი ემბარგოს ვიხსენებდით, ხო, 2008 წლის შემდეგ ღვინის ემბარგოს, რომელმაც თითქოს ბრჭყალებში ვიტყვი უშველა ქართულ ღვინოს და ქართულ მწარმოებლებს ახალი გამოწვევა გაუჩნდათ, რომ ღვინის ხარისხს თუ არ აწევდნენ, სხვა ბაზრებზე მის გატანას აზრი არ ქონდა და არც არავინ არ მიიღებდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონკურენციაა ხო დღეს მსოფლიო ღვინის ბაზარზე. როგორ გამოავლენს და რა ხარისხის ღვინოებს დადებს თქვენი პლატფორმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა. ტექნიკურ მხარეზე ალბათ ლანა უფრო უკეთესად მოგვახსენებს და შემდეგ მოყვები. იგივე თავიდან რომ არ გამოგჩეს მეტად არაფერი. ჩვენ ძალიან გვინდა რომ საქართველოში მივაღწიოთ იმ შედეგს, რასაც ქვია ხარისხიანი ღვინო. ძალიან ბევრმა დაიწყო წარმოება და სამწუხაროდ მცირე მარნებს არ აქვთ ხოლმე შესაძლებლობა რომ მარკეტინგული ხარჯები გაიღონ და წარმოჩენილი იყვნენ, წარმოდგენილი იყვნენ როგორც ადგილობრივ საერთაშორისო გამოფენებზე. ძალიან გვინდა რომ მათი ხმა და მათი ღვინო ან ნებისმიერი სხვა ალკოჰოლური სასმელი იყოს წარმოდგენილი ამ საიტზე. ჩვენ ვაკონტროლებთ ხარისხს, მაგრამ ემბარგოსთან დაკავშირებით რაც მოხდა, საკმაოდ ხელი შეუწყო ამ პროცესებს. თუნდაც რაღაც ეტაპზე გავჩერდით, მე ასე მგონია. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გავამკაცროთ, ასე ვთქვათ, და საიტი გავაკეთოთ ისეთი, სადაც იქნება ძალიან კარგი, მაღალი ხარისხის ღვინოები წარმოდგენილი. იდეა
ცოტა სასაცილოდ დაიბადა, თუმცა შემდეგ უკვე რაღაცა ერთად შევკარით სხვადასხვა მწარმოებლებთან ერთად. ჩვენ გვირეკავდნენ ხოლმე ჩვენი მეგობრები და გვეკითხებოდნენ, აი რომელი ღვინო ვიყიდო, რა გაქვთ რაღაც რას გვირჩევ. და ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ვცდილობდით, რომ ჩვენთვის კარგი ღვინო რომელიც იყო, თავისთავად მისთვის გაგვეწია რეკომენდაცია, მაგრამ ეს ვიწრო წრეში და ვიფიქრეთ, რომ რატომაც არა. მოდი უფრო საერთაშორისო დონეზე გავხადოთ ქართული ღვინო პოპულარული. მით უმეტეს, როდესაც 8000 წელია ჩვენ ამას ვამბობთ და რაღაცა ვამაყობთ ამით, რომ ჩვენ 8000 წლის წინ დავიწყეთ ღვინის მზადება და ვფიქრობ, რომ ისტორიის არის უწყვეტი უწყვეტი პროცესი, დიახ. მთავარი არის ის, რომ აქ არა მხოლოდ მცირე მარნები არიან წარმოდგენილი, უკვე დაინტერესდნენ და დაინტერესება გამოთქვეს ინდუსტრიულმა მეღვინეებმა და ჩაერთნენ აქტიურად და ვფიქრობთ, რომ საუკეთესო რაც შეიძლება იყოს და რაც შეიძლება გავაკეთოთ არის ის, რომ 7 ენაზე, რომელიც არის ყველაზე მოთხოვნადი, იგივე იაპონური, ჩინური ენები, სადაც ქართული ღვინო ნელ-ნელა უფრო ფეხს იკიდებს მათ ბაზარზე, ვფიქრობთ, რომ ამ 7 ენით მივაწოდოთ ქართულ ღვინოზე ინფორმაცია. და ეს ღვინოები იქნება მაღალი ხარისხის თავისთავად, რომელსაც აფასებენ ბრმა დეგუსტაციით და აფასებენ საერთაშორისო და ქართველი პროფესიონალები, რომლებიც ენოლოგები არიან, ასევე სომელიები არიან და გამოცდილები არიან თავიანთ სფეროში. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ 100-ქულიანი შეფასების სისტემაში, ვინც 80-ზე ნაკლებს დაიმსახურებს, ის ამ საიტზე ვერ მოხვდება. ვერ მოხვდება თავისთავად, მაგრამ ჩვენ არ ვთვლით, რომ ის ღვინო შეიძლება იყოს ცუდი. ქართული ღვინის გილდიის ეს პროექტი არ არის კომერციული პროექტი, ეს არის ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა და ამიტომ ჩვენი მიზანი არის ის, რომ არა შენ ცუდი ღვინო გაქვს და გადი, ეს არ გვინდა რომ გავაკეთოთ. ამიტომ ჩვენ ქართული ღვინის გილდია მივდივართ ამ ადამიანებთან და პირდაპირ ვიხმარებით კონსულტაციის გაწევაში. კი, სრულიად უფასოდ, რომ მათ გამოასწორონ ხარისხი და მათი ღვინო შემდგომში უკვე მოხდეს გადასინჯვის შემთხვევაში მოხდეს უკვე საიტზე. აი გაუწიოთ კონსულტაციაო. აი ვინ ხართ თქვენ, ანუ ვინ არიან ეს ადამიანები და რა სახის კონსულტაციებს გაუწევთ? ნამდვილად კარგი კითხვა დასვით, რაც შეეხება ჩვენ გუნდს, ჩვენ გუნდში გაწევრიანებული არის როგორც ენოლოგი, ქართული ენოლოგები, ისე ღვინის ექსპერტები, ისე მეღვინეები, დარგში მოღვაწე ნებისმიერი სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალი. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ნებისმიერ პარამეტრზე თუ კი ღვინოს დეფექტი აქვს, ან ზადი აქვს, ან რაიმე ნაკლოვანება აქვს, ჩვენ გვყავს შესაბამისი პროფესიონალი, რომელიც ამ პრობლემას გამოიკლავს და შესაბამისი კონსულტაცია გაეწევა უკვე თვითონ მეღვინეს. რა გამოცდილება აქვთ ამ ადამიანებს? აი რატომ გეკითხებით ეს თამას? აი და ნუ უფრო არ ვიცი, პროფესორზე მაღალი დონის არ ვიცი. ბევრი პროფესორია, ბევრი დოქტორია, ბევრი სხვადასხვა ისეთი მაღალი სტატუსის. მაგრამ სტატუსი არასდროს არ განსაზღვრავს ჩემი აზრით, პირადად ჩემი აზრით, ადამიანის პროფესიონალიზმს, ხო? აქ გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქ თვითონ მუშა პროცესებში ჩართულობა მნიშვნელოვანი და კიდევ უამრავი პრობლემა არის საქართველოში, რომლის აღმოფხვრასაც ემსახურება დღესდღეობით ქართული ღვინის გილდია. ასევე ჩვენ გვაქვს პროექტები, ხო, ნუ Top Georgian .wine ეს არის ერთ-ერთი მთავარი პროექტი ჩვენი, მაგრამ ასევე ყველაზე დიდი პრობლემა რაც საქართველოში არის, რა თქმა უნდა, ეს განათლება არის სამწუხაროდ, ამ მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო პროექტები. სექტემბრიდან უკვე გვექნება სახელმწიფო აკრედიტაცია დეგუსტატორის და მეღვინე ტექნოლოგიის გადამზადების პროგრამაზე და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი იგეგმება და ჩვენ არ ველოდებით არავის, ჩვენ არ ვუცდით არაფერს, ჩვენ უბრალოდ ვიცით რა პრობლემები არის ქვეყანაში და ამაზე ვმუშაობთ. ღიები ვართ აბსოლუტურად ნებისმიერი კომპანიისთვის და ნებისმიერი ინიციატორისთვის, ვისაც უნდა რომ ჩაერთოს ჩვენ პროექტებში, ვისაც უნდა რომ გამოსწორდეს და მაღალ დონეზე აიწიოს ქართული ღვინის და ორგანიზაციული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების ხარისხი საქართველოში, ასე რომ ჩვენ მოღვაწეობთ, ჩვენ ვაკეთებთ ამ საქმეს. უკვე სამჯერ იყო ეს დეგუსტაცია, ხო? და ამ სამი დეგუსტაციის შედეგად შერჩეული მაღალი ქულები, რომელმა ღვინოებმაც მოიპოვა, ის არის საიტზე, რომლის ნახვა ახლა ჩვენ შეგვიძლია გიორგისთან ერთად. საიტი ჯერ არ არის დასრულებული.
მაგრამ საკმარის მასალა დევს უყვეზე იმისთვის რომ თქვენ რომ დაგირეკავენ რომელი ღვინოს გვირჩევთო პირდაპირ გადაამისამართოთ საიტზე როგორც ხვდები ახლა ვინ იღებს დეგუსტაციაში მონაწილეობას ახლა ძალიან ისეთი ცოტა მაპროვოცირებელი კითხვა უნდა დავსვამოთ სულ მაწვალებს ეს კითხვა აი ჩვენ ძალიან ხშირად უცხოელ ექსპერტებს ვეღრდნობით და სულ გვაინტერესებს რომ ეს ფრანგული მეღვინეები ღვინის ტექნოლოგები სომელიები რას ამბობენ ქართულ ღვინოზე და ალბათ როგორ აფასებენ ქართულ ღვინოს დეგუსტაციის დროსაც მაგრამ მინდა კითხოთ აი იგივე უცხოელი ექსპერტები ღვინის ქართულ ღვინოში კონკურენტებს ვერ ხედავენ შესაძლოა რომ მათ განგებ დაუწერონ მაგალითად უფრო დაბალი ქულა ქართულ ღვინოს ამაზე მე ეს კონკრეტულ პასუხს ვერ და არ გაგცემთ გამომდინარე ჩემი ესე იგი სფეროდან იქ სადაც მოვაწევებ იმიტომ რომ არასწორი იქნება ალბათ მაგრამ მე გეტყვით ლოგიკურ მოსაზრებას ხო ადამიანი რომელიც არის ფრანგი იტალიელი ან ამერიკელი ან ასე შემდეგ ადამიანი რომელიც ქვეყანაშიც ისედაც იწარმოება ღვინო რა თქმა უნდა მისთვის პრიორიტეტული ყოველთვის თავის ქვეყნის პროდუქტები იქნება და არა ჩვენი რაც შეეხება იმას რომ ჩვენ ვეყრდნობით და ვიჯერებთ სხვადასხვა ექსპერტების აზრს ეს კარგია ერთმნიშვნელოვნად ცუდი არ არის სხვა შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ დავიჯეროთ არ არის მოვისმინოთ გავაანალიზოთ და თუ კი ლოგიკას და სიმართლეს შეესაბამება რა თქმა უნდა დავიჯეროთ მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის რომ ჩვენ თვითონ არ გვჯერა ჩვენი სიდიადის ჩვენი უზარმაზარი რესურსების ხო რაც საქართველოს აი ამ პატარა ქვეყანას ასეთი პატარა ტერიტორიებით გააჩნია სამწუხაროდ ოკუპირებულს და კიდევ რაღაცა ადგილები რომლებიც დავკარგეთ ეს ძალიან სამწუხარო არის ამაზე აღარ გავამახვილებთ ახლა ქართული ღვინის გილდია ხო მოღვაწეობს ამ მეღვინეობა მევენახეობის დარგში და აქვს უკვე ესეული პროგრამა თქვენ თქვით ერთი არის ეს საკონსულტაციო საგამანათლებლო პროგრამა რომელზეც ვისაუბრეთ თქვათ სად მოხდება გადამზადება მსურველების აი სად გაქვთ ოფისი მაგალითად ან რაღაცა კოლეჯის ფორმას მიიღებს ეს როგორც ხვდები ხო კოლეჯის ფორმა აქვს მაგრამ ჩვენ ვაშენებთ ასევე ესე იგი საკმაოდ დიდ შენობას ნებისმიერი ტექნიკური მიმართულებით გამართულს რაც შეეხება საგანმანათლებლო პროცესებს ოღონდ ეს ხდება კახეთში რაც შეეხება თბილისში გვაქვს ორი ოფისი ეს არის აღმაშენებლის ქუჩაზე და ეს არის 9 აპრილის ქუჩაზე ჩვენი თვითონ ესე იგი საგანმანათლებლო პროცესები მიმდინარეობს აი ამ ლოკაციებზე კონკრეტულად ახლა მაგრამ სექტემბრიდან ეს პროცესები სავარაუდოდ დაიწყება უკვე კახეთში რა თქმა უნდა პრაქტიკული ნაწილი იქნება კახეთში ну სოფელზე განში გამომდინარე იქიდან რომ იქ მიდის მშენებლობა და გვაქვს ყველანაირი რესურსი იქ თქვა ეს იქნება ვენახი ეს იქნება მეღვინეობა ეს იქნება თვითონ ვინიფიკაციის პროცესის პრაქტიკაში აღქმა და ამ ცოდნის და გამოცდილების შესწავლა და გაზიარება სხვებისთვისაც. წარმოგიდგენიათ, რომ ამ პროფესიულ სასწავლებელში შესაძლოა არა მარტო ქართველები სწავლობდნენ, თქვათ რეგიონის მასშტაბით ხომ არ გაქვთ რაღაც გეგმები? გამომდინარე იქიდან კიდევ რომ რეგიონში არ არსებობს თქვათ საერთაშორისო დონის უნივერსიტეტი, რომელიც გასცემს საერთაშორისო სერტიფიკატს მეღვინეობა მევენახეობის დარგში სხვადასხვა მიმართულებით, განათლებაზე არის რა თქმა უნდა საუბარი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოვახდენთ ასოცირებას რომელიმე საერთაშორისო უნივერსიტეტთან ნოლაპარაკებები უკვე მიდის საბედნიეროდ საკმაოდ კარგი წვრები გვაქვს ამ მიმართულებით და ახლო მომავალში მე უკვე ვფიქრობ რომ საქართველოში იქნება სასწავლებელი სადაც რეგიონში ხო თქვა სასუნხეთი აზერბაიჯანი უკრაინა ჩვენი მეზობელი ქვეყნები ადამიანები რომლებიც ამ ქვეყნებში იქნებიან დაინტერესებული ამ სფეროში განვითარებით ხო ნუ მოგმართავენ ჩვენ იმიტომ რომ ამ რეგიონში მადლობა მე მინდა წარმატება გისურვოთ მაღურებელს შევახსენე რომ ქართული ღვინის გილდიის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან ნიკა აღდგომელაშვილი და ლანაუსიშვილი თქვენს გირჩევთ დარჩეთ ჩვენს გადაცემაში ახლა ჩვენი ტრადიციული რუბრიკის დროა კულინარიული რუბრიკა არატრადიციული გემოსიებაშია დღეს კულინარი ბორბლებზე და მისი მასპინძელი კაფე სადაც აჭარულ ხაჭაპურში ყველის ნაცვლად არც მეტი არც ნაკლები და რამდენადაც გასაკვირი თქვენთვის არ უნდა იყოს შქმერულს აღმოაჩენთ გულსართად ბაკაჭი ხიდაშვილის ახალი მიგნებები რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო მიშალა ნერვებია არაფრის კეთება ამ ხალმა არის ეს ხაჭაპური ვერ გააკეთა და აქვე ყოფილა რაღაც
კაფეა, რადიო კაფე და წამოვედი ნახოთ რა ხდება. გამარჯობა. როგორ ხარ? გამოდი, აი ხა ნახავთ როგორი ხაჭაპურები აქვს და ყველაფერი. სიგრილია. ოა, ხომდი ხალხი ყოფილა ბაცო. გაუთენი. ნახე როგორ ინდურ აზიოლე მანდერგერზე ბიტიკერდა დიმანია ბიშტიდეკი ტემპერატე რამდენი ხაჭაპური აქვს ახლა მეგრული აჭარული ფერმერი ლობიანი რაჭული ლორი უდარი ეს არის პირდაპირ მინდა რომ სამზარეულოში მოვხვდე მოკლედ ეხლა ჩვენ შემოვიდით რადიო კაფეს სამზარეულოში სადაც დახვდა გიორგი გამარჯობა რაც გვიმზადებ მითხარე ეხლა ჩვენ ვაკეთებთ აჭარულს შქმერულს და აჭარულს შუქშუქას აჭარული შქმერული მე არც არადოს არ გამიგია არც გამისინჯებს და როგორ კეთდება არის ეხლა ვიყავი ერთ ქალთან აგერ ცხოვრობ თქვენს მეზობლად ესავარო მაგრამ აზრზე არ არის ხაჭაპურის ცხოვრება ეს ეხლა რომელია იუნგაკი რა ზომაა ჩვეულებრივი ეს არის სტანდარტული საშუალო ოი ცოტა შორს მომი ჩვენიერია ეხა დავიწყოთ უკვე შუქშუქას გამზადება. ანუ ჩვენ რა ვქენთ მარტო ცომი გავამზადეთ იმისთვის. ფორმა გავამზადეთ, მე უკვე შეზავებულ მასას ამასობაში ერთი ფორმა გამზადდა და ეხა შუქშუკა ვინ დაარქვა რა არის საერთოდ? შუქშუკა არის პომიდორის წვენი. აქ ნელ-ნელა აი საუზი გასკურაზე დგას და ნელ-ნელა ანუ ტომატ პასტებით და გახეთილი პომიდორის სუნი აქვს, რომელიც ძალიან ხდება კვერცხი და გადის კვერცხით, ორი კვერცხით თან. და იგივე ფორმას ვაძლევთ, ხო? იგივე ფორმას ვაძლევთ, ვატრიალებთ. ვა, რამ ხელაზე ამოვიდა ის, ნახე უკვე ამასობაში. აფუდა. ის უნდა მოიბრატოს, გიო? ეხლა დაახლოებით უნდა დავალოდოთ 5 წუთი. ოჰოჰოჰოჰო. როგორ აფუდა, რა ესე წამოეწია აქეთ. ეს არის ხათმის ბარკალი. ავიზე ჩმელშანო, ჩმერულია რა. ზუსტად. და შეგვიძლია ამას ჩავაწყოთ. მაინც მე უნდა ვჭამოდე, რა ვუთხილდები რომ. არაჩვეულებრივი გემოხსოვს. ოჰო, ისიც წამოვიდა, ხო? ეს არის ეს მიდის სად? უკვე იმან? ეს მიდის უკვე ჯერ შიგნით. აკიდე უნდა გახსოვდეს. კი. შუქშუკა. აი ინდოელებს ხოქეთ კურკუმა, ეს შუქშუკა. აი ამაში ეს რა როგორია? რითია მომზადებული? თუ საიდუმლო არ არის მაგალითად, მაგრამ რაღაც საიდუმლოებებიც არის, მაგრამ ის საიდუმლო არ თქვი და ძირითადად მითხარი. პომიდორი რა ვქენ? პომიდორი, არის ხახვი, ცოტა ნიორი. ხო? და ის საიდუმლოებები დანარჩენი სუნელები. აჰა. ოპა. ჩვენ შეგნაგებია. ეს უკვე მზად არის? კი. კვერცხი რომელიც ჭირდება მარტო გული. ეს რომელი მწვანილია? ეს არის კინძი და კინძი? ოხრახში. ლამაზად გამოვიდა საავსებით შესატყვისება ეს სიტყვა მე მგონი უხდება. ლამაზია, ქართულია. ოხ. აკაი მოფიქრებულა შქმერული იმასო. ფაქტობრივად შქმერულია თონის პურით. მოიცა ზაზიკო. ეს ვარ გასინჯო. მითხარ? აი მაგარი. მართალია. ეხლა ნახოთ ჩვენი კემბგეზე გერემ დანკადა რაღაცა აზიური ხაჭაპური. ახლა იგივე სტილით ავიღოთ პურიკი, ამოვავლოთ ჩიტავში და ნახოთ ეხლა სუნები ნორმალური კარგი. უკვე საბავშვოა ეს. აი ეს მაგარა. ლიმონადი არაჩვეულებრივი ინტერიერი. კარგად არის გამოყენებული თვითონ ეს ფორმა.
შეჭამანდი შიგთავსი გემრიელად ჩქარა რაც თავარია ხარისხიანად. აი ამ გემრიელ ნოტაზე მე ვამთავრებ დღევანდელ გადაცემას გემშვიდობით მომავალ 4 შაბათამდე. ისა ზაზა ბიჭო პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. FaceApp-ი გართობა თუ პირადი ინფორმაციის გაცემა ნებაყოფლობით. ამ დღეებში ისე გავრცელდა და თითქმის მთლიანად მოიცვა სოციალური ქსელი ამ უფასო აპლიკაცია. შედეგად ფოტოებმა, სადაც პორტრეტული ნიშნები უცვლელად თითქოს სტილის დაცვითაა ასახული, ხელოვნური ინტელექტის საშუალებით მაქსიმალურად სინამდვილესაა მისადაგებული. სწორედ ამიტომ გარდასახვა 40 წლის შემდეგ ძალიან რეალურს გავს. ამ თამაშით წლებთან ერთად რას შეიძლება გვართმევდეს რუსული დაბერების აპლიკაცია. ამ ერთი შეხედვით უწყინარი გართობის საფრთხეებზე, გაუთვალისწინებელ თანხმობაზე, როცა აპლიკაციას ვტვირთავთ და შედეგებზე, ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად დავით აღნიაშვილი, ინფორმაციული უსაფრთხოების საკონსულტაციო კომპანია Cyber House-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ალექსანდრე მეზურნიშვილი, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ინფორმაციული უსაფრთხოების ოფიცერი. მინდა რომ წარმოგიდგინოთ ახლა. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ამ თამაშით რა ინფორმაციას ვაძლევთ აპლიკაციის შემქმნელებს? სანდრო. მოგესალმებით, მადლობა ამ დაინტერესებისთვის. დავიწყოთ პირველ იქიდან, რომ ყოველდღიურად ვიყენებთ ძალიან ბევრ აპლიკაციას, რომლებიც გვეხმარებიან ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურ საქმიანობის წარმოებაში, მეგობრებთან კომუნიკაციაში და სხვა. ხდება ჩვენი პერსონალური მონაცემების გაზიარება ამ აპლიკაციებთან, ამ ონლაინ სერვისებთან და ეს პერსონალური მონაცემები რჩება ამ კიბერსივრცეში და უკვალოდ არ ქრება არსად. ამ აპლიკაციების გამოყენების დროს ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ საფრთხეებს და რისკებს, რაც დგას ამ აპლიკაციის მოხმარების შემდეგ, როდესაც უკვე ჩვენ გადავცემთ ამ პერსონალურ მონაცემებს. პირველ რიგში ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, თუ რა პერსონალურ მონაცემებზე აქვს ამ აპლიკაციას ცდომა, რაზე ითხოვს ეს აპლიკაცია ცდომას და მივაქციოთ ყურადღება, რამდენად სანდო არის ამ აპლიკაციის შემქმნელი, საიდან მოდის ეს აპლიკაცია, მივაქციოთ იმ ქვეყანას, რომელი ქვეყნიდანაც მოდის ეს აპლიკაცია, იმიტომ რომ არის ქვეყნები, სადაც პერსონალურ მონაცემთა დაცვის კუთხით ძალიან ძლიერი რეგულაციები არსებობს, ევროკავშირის ქვეყნებში, არსებობს ისეთი ქვეყნები, სადაც პერსონალურ მონაცემების დაცვის კუთხით და ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხითაც დიდი რეგულაციები არ არსებობს. აი FaceApp-ზე ავტეხეთ ახლა ჩვენის თემა, რომელსაც ხშირად უნდა დაუბრუნდეთ და ამ პასუხისმგებლობას აუცილებლად იგრძნობს ჩემი გადაცემა მომავალში ვპირდები მაყურებელს. FaceApp-ის შემქმნელი არის ადამიანი, რომელიც თავის დროზე ხელმძღვანელობდა Yandex-ის აპლიკაციის, მობილური აპლიკაციის დეპარტამენტს, ხო? გასაგებია, რა დგას ამის უკან. თქვათ, შეგიძლიათ კონკრეტულად, აი ვინც ღრმად არ ჩაფიქრებულა ამ საკითხზე მაგალითად. რაზე ხელმისაწვდომა ეზრდება აპლიკაციის შემქმნელს, თუ მე ამას ჩამოვტვირთავ და აი იმ ადამიანებს მინდა ახლა უპასუხოთ, რომ აი რომლებიც ფიქრობენ, მე რა რომ ნახა ჩემი ფოტო, მე რა თუ გაიგო თქვათ რომელ წელს ვარ დაბადებული და მე რა თუ იცის რას ვჭამ, სად მოძრაობ, რა მაღელვებს, რამ შეიძლება აღმაში ფოტოს და რამ პირიქით დამამშვიდოს. ბატონო ფოტოს გარდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წდომა აქვს ამ აპლიკაციას მოხმარების ადგილმდებარეობაზე, ასევე IP მისამართზე და სხვა დანარჩენ პერსონალურ მონაცემებზე. ეს პერსონალური მონაცემების გამოყენება შემდეგ ამ აპლიკაციას შეუძლია სხვადასხვა კუთხით და არ ვიცი ვინმეს თუ აქვს საკითხული ამ აპლიკაციის privacy policy, იქ წერია, რომ აპლიკაციის მფლობელს შეუძლია ეს მონაცემები გადასცეს სხვა მესამე მხარეს. მოგესალმებათ, რომ ეს არის რუსული აპლიკაცია და მესამე მხარე რუსეთში არის ხშირად სპეცსამსახურები. შესაბამისად, ძალიან დიდი საშიშროების ქვეშ შედგება მოქალაქე და შესაბამისად უკვე სახელმწიფოსაც უქმნით ამითი დიდ პრობლემებს. აი რა კონკრეტულად რა საშიშროება დგება? მე ამაზე პასუხები ვიცი. მინდა რომ კიდევ ერთხელ გავიაზროთ და ვინც არ ჩაფიქრებულა, ვთქვათ, ხო, იმან გაანალიზოს, რას ნიშნავს, როცა შენი პირადი მონაცემები აღმოჩნდება სხვა ქვეყნის
ბაზაში. რაში ეხმარება? ვთქვათ, ამ შემთხვევაში რაში შეიძლება ეს გამოიყენოს რუსეთმა? ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მხოლოდ face-up-ი არ უნდა განვიხილოთ. იგივე Yandex-ი რამოდენიმეჯერ ვახსენეთ mail- რო, რასაც მაგალითად ჩვენი საჯარო უწყებები ხშირად იყენებენ და ასე შემდეგ. ანუ კოლერაციაში თუ ამ ყველაფერს ერთად შევხედავთ, პრინციპში ყველანაირი ინფორმაცია, რაც შეიძლება ტელეფონში ხდებოდეს, ეს არის ლოკაცია და Yandex-ის შემთხვევაში ფუნქცია ჰქონდა, როდესაც ჩვენ უფლებას ვაძლევდით Yandex-ის აპლიკაციას, ტაქსის გამოძახების აპლიკაციას ჩაეწერა ხმა, რაც აბსოლუტურად არ ჭირდებოდა იმ სერვისის მოსაწოდებლად, რისთვისაც ჩვენ ვიყენებდით. საბოლოო ჯამში ხმა, რომელი ხმა? ну, პრინციპში ტელეფონის ფუნქციონალი გამოიყენებინა, რაც საშუალებას მისცემდა, რომ ხმა ჩაეწერა და ეს შეიძლება ნებისმიერი ხმა ყოფილიყო. ანუ მაშინაც კი, როცა ჩვენ არ ვლაპარაკობთ, რაც ხდება ჩვენს გარშემო, იმ ხმის ჩაწერაზე. მაშინაც კი, როდესაც ჩვენ არ ვლაპარაკობთ. საბოლოო ჯამში, ანუ მთლიანობაში, რომ შევხედავთ ამ აპლიკაციებს და კარგად დალაგებულ ბაზას, რომელიც დეკლარირებულად თავადვე ამბობენ privacy policy-ში, რომ მარკეტინგული მიზნებისთვის გამოიყენება, გარდა მარკეტინგული მიზნებისა, ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში და პირობებში ეს დიდი მონაცემთა ბაზა, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს დამუშავებული, კარგად გაანალიზებული, დიფერენცირებული და უნდა გვესმოდეს, რომ ხშირ შემთხვევაში მათ უკეთ იციან ჩვენ შესახებ, უფრო მეტი ინფორმაცია იციან, ვიდრე ჩვენ თავად ჩვენი შესახებ, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ნახონ ჩვენი ბრაუზინგის ისტორია, ის რას ვკითხულობთ, რას ვეცნობით, რაზე რა რეაქცია გვაქვს და ასე შემდეგ და ეს ინფორმაცია და აქ შეგვიძლია უკვე მაგალითებით ვისაუბრეთ, როდესაც Facebook-ის მსგავსი ინფორმაცია Cambridge Analytica არის ესეთი ბრიტანული კომპანია და შემდეგ ამას დიდი გამოხმაურება მოყვა და აქ საუბარი იყო იმაზე, რომ მათ აი ამ ინფორმაციის თავდაპირველად მარკეტინგული მიზნების დამუშავებით და შემდეგ უკვე ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე რაღაც ტიპის გავლენა მოახდინა მსგავსი ინფორმაციის დამუშავებას, როდესაც გარკვეული მეთოდებით მთლიანად ყავდათ ფსიქოტიპი შესწავლილი ამ Facebook-ის მომხმარებლების, რა ინტერესებდათ, რაზე ჰქონდათ რეაქცია და ამ შემდეგ და შემდეგ უკვე ინფორმაციული ომის წარმოების სხვადასხვა ხერხებით აცნობდნენ და უზიარებდნენ ინფორმაციას, რაც ამ მათ შორის დეზინფორმაციას, ბევრ იმ ინფორმაციასთან ერთად, რაც მათ ინტერესებში იყო დეზინფორმაციას და ამით დიდ გავლენას ახდენენ. გარდა ამ ამერიკის მაგალითისა, Brexit-ის მაგალითი იყო, სადაც რუსეთს ესე პირდაპირ ადანაშაულებდნენ ამ ჩარევაში და როდესაც ამ პერსონალურ ინფორმაციაზე საუბრობთ, აქ არ უნდა განვიხილოთ, ხშირად არის ხოლმე ეს პესიმისტური დამოკიდებულება, რომ ისედაც ადნაკლასნიკები ჰქონდა, Facebook-ი ჰქონდა, ისედაც ვაზიარებს და ეს შეიძლება პერსონალურად ერთი ადამიანის ჭრილში რაღაც დიდი რისკი არ იყოს, რომ შენ გააზრებული გქონდეს, რა შეიძლება მოყვეს და შეიძლება შენი ნებით აზიარებდე, მაგრამ სახელმწიფოს ჭრილში, როდესაც 10,000-ობით და 100,000-ობით შენი მოქალაქის, ესე იგი პირადი ინფორმაცია მესამე ქვეყანა ამ შემთხვევაში რუსეთმა უკეთ იცის და უკეთ აანალიზებს, ვიდრე შენ თვითონ შეგიძლია გაანალიზო, ну დიდი საფრთხეების მატარებელი. იცი რა, დათო, აი თქვენ წარმოადგენთ ახლა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. უბრალოდ სანდრო. და ეს მინდა მაყურებელს შევახსენო, ეს არის ყოფილი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი. აი რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის მაგალითად, რომ მარტო გადაცემებში კი არ იყოს ამაზე საუბარი, არამედ სახელმწიფო სტრუქტურებს, თუნდაც ყველაზე მაღალი ეშელონის პირებს კონდეთ პირდაპირი კომუნიკაცია თავის მოქალაქეებთან. ეხლა ამას რატო საუბრობ? ამის მაგალითები შველის ჩვენ ესე დროს ყველაზე მეტად. ეხლა ლიეტუვაში ძალიან კარგად იცის ყველამ, ვისაც ამ თემაზე რაღაცა წაუკითხავს და აინტერესებს, ეს ცნობილი მაგალითი, რომ როდესაც Yandex-ის აპლიკაციის ჩამოქაჩვა დაიწყეს მოსახლეობამ, დაიწყო პრემიერ-მინისტრმა და რამდენიმე საათში შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა ოფიციალური განცხადება და მოუწოდა ლიეტუვას მოსახლეობას, რომ არ ჩამოტვირთოთ, იმიტომ რომ მოყვნენ იმას, რასაც ყვებით დღეს ჩვენს გადაცემაში. აი ჩვენთან ვინ არის საკომუნიკაციო პიროვნება მაგალითად სახელმწიფოს ვის ყავს ასეთი და რატომ არავინ არ მოგვიწოდა არას დროს მე მაგალითად ჩემამდე არ მოსულა ეს ინფორმაცია რომ არ ჩამოტვირთოთ იმიტომ რომ თქვენი პირადი მონაცემების შესახებ ხდება ცნობილი რუსეთისთვის.
როგორც თქვენ აღნიშნეთ, ლიეტუვაში Yandex-თან დაკავშირებით მოხდა რეკომენდაციების სახით გაცემა ამ ინფორმაციის იგივე პრემიერ-მინისტრისგან და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან. ჩვენი სამსახურის კუთხით ყოველთვის ვცდილობთ, რომ მსგავსი ფაქტები როცა ხდება ქვეყანაში, პისიერად თუ პასუხობთ ამ ფაქტებს და ვიწყებთ ჩვენ ცნობიერების ამაღლებას და ადამიანებისთვის ინფორმაციის მიწოდებას, თუ რა საფრთხეებს შეიძლება შეიცავდეს ესა თუ ის აპლიკაცია ან სხვადასხვა ონლაინ სერვისი. რა კომუნიკაციას, რა გზით ამყარებთ? აი, მე არ მახსენდება მაგალითად ჩვენი არც ერთი ოფიციალური პირი, რომელიც ვთქვათ, მსგავს რეკომენდაციას იძლევა ან სოციალური მედიის საშუალებით, ან ვთქვათ, ტელეეთერით, არა გამოს მნიშვნელობა. სოციალური მედიის საშუალებით ვახდენთ ზუსტად ამ ინფორმაციის გავრცელებას, იმიტომ რომ მაინც ის სეგმენტი, ვინც ამას იყენებს, ჩვენი სამსახური. დიახ, ჩვენი სამსახური. ეს საკმარისია. ჩვენი სამსახურის გარდა არის მონაცემთა გაცვლის სააგენტო და სხვადასხვა უწყებები, იგივე თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიურო, მსგავსი უწყებებიც, რა თქმა უნდა, თავისი კუთხით ავრცელებენ ამ ინფორმაციას და ისინიც მონაწილეობენ ამ ცნობიერების ამაღლებაში. ჩემი პირადი განმოსახედით, რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ არის, მაგრამ არ ვიცი თუ არა, ეხლა მიმდინარეობს კიბერუსაფრთხოების სტრატეგიის შემუშავება, რომლის მაკოორდინირებელი არის მონაცემთა გაცვლის სააგენტო. ამ კიბერუსაფრთხოების სტრატეგიის შემუშავებაში ჩართული არის მრავალი საჯარო უწყება, იგივე თქვა, შინაგან საქმეთა სამინისტრო. და როდესაც შეიძლება ეს სტრატეგია ამუშავდეს და ეს დოკუმენტი უკვე გამზადებული არის, უნდა მოხდეს ამ დოკუმენტის დამტკიცება და ეს იქნება 2020-2024 წლის ეროვნული კიბერუსაფრთხოების სტრატეგია. და შესაბამისად ამ დოკუმენტში უფრო წამოწეული არის ეს ყველაფერი, იგივე ცნობიერების გაზრდა მოსწავლეებში, სტუდენტებში, მასწავლებლებში და სხვადასხვა დაინტერესებულ სფეროების წარმომადგენლებთან. ვიცით რა, მე ხა გისმენთ და მჯერა რასაც ამბობთ და ეს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ უბრალოდ აი რაღაცა ვადებზე ვსაუბრობთ 2020 წელზე, როცა აგერ 48 საათია Yandex-ის აპლიკაციის შემქმნელებმა წამოწიეს წინ, კარგად მივიწყებულეს Face-აპი და მოიცვეს მთელი ქართველობა Facebook-ში, ყველამ ჩამოტვირთა და ყველამ დადო როგორი იქნება 40 წლის შემდეგ და ჩვენ ახლა რაღაც ისეთი სერიოზული სახით ვსაუბრობთ ერთი შეხედვით გასართობ აპლიკაციაზე, მაგრამ ეს გადაცემა სწორედ იმას ეძღვნება, რომ ყველამ გავიაზროთ რა დგას ამის უკან. და აი ამ დროს მე მაგალითად ვკითხულობ ყველაფერს, განსაკუთრებით მედია საშუალებებს, რომლებმაც უკვე რაღაცა რეაგირება გააკეთეს ამ ასეთ მასიურ ჩამოტვირთვაზე და სახელმწიფოსგან ჩემთვის არის დუმილი. ყოველ შემთხვევაში მე ვერსად ვერაფერს ვერ გადავაწყდი, იმიტომ რომ თურმე ჩვენ ველოდებით როგორ შეიმუშავებენ რაღაც სტრატეგიას და 2020 წელს როგორ შეიძლება ოდესღაც ვიღაცამ ცოტა ისე მაგრად და ხმამაღლა შემოგვილაწუნოს და გითხრას რომ ეს არის თქვენი უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და იყავით ფხიზლად და ნუ გაერთობით ამ ტიპის გასართობებით. იცი რა, ჩვენ ახლა დავამატებ, რომ მანამდე როგორც აღნიშნეთ, აქამდეც ვახორციელებდით ჩვენს და სხვადასხვა საჯარო უწყებები ამ ინფორმირებულობის ამაღლებას და საგანმანათლებლო საქმიანობას, რაც თავისთავად უკვე მოიცვა და მსგავს თემებს. ისე ჩვენ სამსახურზე რო ვილაპარაკოთ, ყოველთვიურად ტარდება ჩვენთან ტრეინინგები, სადაც უფასო რა თქმა უნდა, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია დარეგისტრირდეს, ჩვენ საიტზე შემოვიდეს, გაიაროს რეგისტრაცია და შემდეგ უკვე მოვიდეს ჩვენთან ოფისში და გაიარო შემდეგ ეს ტრეინინგი. იგივე არ აქვს მნიშვნელობა, ჩვეულებრივ მოქალაქე იქნება, დასაქმებული იქნება სხვადასხვა ან საჯაროში ან კერძო სტრუქტურებში, იგივე ჟურნალისტებსაც თავის ფულს შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და მოგზავნეთ და გაიაროთ ეს ტრეინინგები და ამის გარდა იგივე სოციალური ქსელით ხშირად ვაკეთებთ რაღაც ბლოგებს, ვიდეო ბლოგებს და ასე შემდეგ. ეს უკვე მოიცავს თქვათ იმ საკითხს, რაც თქვენ წეგან ახსენეთ. და საჩეულია მსურველს მაგალითად დაესწროს ამ ტრეინინგზე. როგორ დარეგისტრირდეს? აი, როგორც გადის, შეგიძლიათ ჩვენ საიტზე შემოგზავნდეთ და იქ დარეგისტრირდეთ, ზუსტად ან მაქვს ტრეინინგის ველი სად არის, მოძებნოთ ეს ტრეინინგზე რეგისტრაცია და საიტის მისამართი? საიტის მისამართი ამჯერად არის PDPG. როგორც თქოთ კიდევ ერთხელ გაიმეორე. PDP, როგორც Personal Data Protection G და ამ საიტზე რო შემოხვდეთ ან შეგიძლიათ Facebook-ზე მოგწეროთ, ან დაგვირეკოთ და ყველანაირად დავით, აი შენ ახსენე одноклассникებიც, ხო?
და მე რა რომ აზიარებთ, ყველა აზიარებს. აი რაღაცა კიდე ეს უდიერ დამოკიდებულებას მინდა რომ ხაზი გაუსვა რა. და შესაძლოა უპასუხისმგებლო დამოკიდებულებაც კი უწოდოთ ამას. ეხლა 2008 წელს ომის შემდეგ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს როგორც ცდილობდა რუსეთი საინფორმაციო ომში ჩვენს გამოწვევას, მაგრამ იმასაც კარგად ვიაზრებ, რომ 2008 წელში კი არა შარშან და შარშან წინ არ ვიყავი მე დამოკიდებული ისე იმ ელექტრო სერვისებზე, რაზეც ვარ დღეს მიმული, დაწყებული მობაილ ბანკინგი, ინტერნეტ ბანკინგი და რა ვიცი, უამრავი სხვა სერვისი, რომელსაც ძალიან ბევრი აპლიკაციაც მთავაზობს და სხვა ელექტროპროდუქტებიც, ხო? ვთქვათ, აი ეხლა უფრო კონკრეტულად რომ გავიაზროთ 2019 წელს როდესაც ჩვენ 20 ივნისის შემდეგ ძალიან აქტიურად ვაკვირდებით პროცესებს, პროტესტს და პასუხებს, ისტორიის დამახინჯების ჩათვლით. აი ამ საინფორმაციო ომში ასეთი მიჯაჭვულობა ელექტროსერვისებზე მინდა ამიხსნათ ეს საფრთხეები უკეთ. გასაგებია. როგორც თქვით 2008 წლის შემდეგ გავიდა 11 წელი დაახლოებით და იმდენად განვითარდა ჩვენი ინფორმაციული სისტემები და როგორც თქვენ აღნიშნეთ, დამოკიდებულება ინტერნეტ ბანკზე, დამოკიდებულება newsfeed-ზე, ანუ აქამდე ტელევიზიაში ვართ, შეიძლება არ უნდა ვამბობდე, ტელევიზორს უფრო მეტი ადამიანი უყურებდა, ვიდრე დღეს უყურებს ყველანი ინტერნეტით ვიღებთ ხო სიახლეებს და ასე შემდეგ დამოკიდებულება მთლიანად გადახდის სისტემებზე თუნდაც. დღეს რო იგივე განმეორდეს, რაც 2008 წელს განმეორდა, დღეს ბევრად უფრო დიდი გავლენა ექნება ჩვენ ქვეყანაზე და მოსახლეობაზე, ვიდრე მაშინ ქონდა. სხვათა შორის ერთი საინტერესო ფაქტი, რაც არის 2008 წლის ომმა მათ შორის კიბერსივრცეში, ჩვენ საშუალება მოგვცა, რომ ამ პრობლემაზე დავფიქრებულიყავით. შეიქმნა კანონი ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ, შეიქმნა მონაცემთა გაცვლის სააგენტო და მაშინ პირველ ეტაპზე პრინციპში რაღაც ეფექტური ნაბიჯების გადადგმა დაიწყო, რომ ამ მიმართულებით დაგვეწყო ზრუნვა. სხვათა შორის აი მაგალითად ესტონეთმა მას 2007 წელს ჰქონდა, მას მერე ჩვენზე ბევრად უფრო მეტად განავითარა და NATO Cyber Defense ცენტრი ახლა ესტონეთში და ესტონეთი ერთ-ერთი მოწინავეა კიბერუსაფრთხოების კუთხით. ჩვენ შემთხვევაში შეიქმნა კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტები, მოექცა რეგულაციის ქვეშ, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურები და ნუ იმის შემდეგ რაღაც ბოლოს იმებს რო გადავხედოთ, რეპორტებს რო გადავხედოთ, რამოდენიმე რაღაც 30-ზე მეტი ორგანიზაციიდან მხოლოდ 2-3 თუ მიყვება ამ რეგულაციებს და კანონით განსაზღვრულ მოთხოვნებს. ანუ აქედან უკვე შეგვიძლია ვიმსჯეროთ, რომ სახელმწიფოში დღეს კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტებში, სახელმწიფო ორგანიზაციებში ინფორმაციული უსაფრთხოების კუთხით გვაქვს ძალზე ცუდი მდგომარეობა. რაც შეეხება კერძო სექტორს, ვთქვათ, ბანკებში ეროვნული ბანკს აქვს თავისი რეგულაციები და ასე თუ ისე ბანკები მიყვებიან ამ რეგულაციებს, მაგრამ რჩება სხვა კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტები. ეს შეიძლება იყოს ტელეკომუნიკაციო კომპანიები, შეიძლება იყოს თელასი, შეიძლება იყოს გაზპრომი და ასე შემდეგ. სადაც სახელმწიფოს არანაირი, ესე რომ ვთქვათ, ბერკეტი და არც რეგულაცია და არც იმისი საშუალება დარწმუნდეს და იგივე თელასზე როდესაც საუბრობთ, უნდა გავიხსენოთ უკრაინის მაგალითი, ხო, როდესაც 1 წლის წინ დაახლოებით უკრაინის უდიდესი რეგიონები უბრალოდ ჩააბნელდა იმის გამო, რომ რუსებმა კიბერ შეტევა მიიტანეს მათ ელექტროსადგურებზე, ხო? და აი მაგ მიმართულებით დღეს სახელმწიფოს არც რეგულაცია აქვს და არც კონტროლი აქვს, საერთოდ იქ როგორ ხდება ინფორმაციის დაცვა. და ანუ აი საფრთხეების კუთხით აი ამ ჭრეთზე შეგვიძლია დავინახოთ ახლობცადულად. იცით რა არის, რა თქმა უნდა მედია უნდა იყოს ძალიან მხიზლად, მედია უნდა დაეხმაროს თქვენერ ადამიანებს იმისთვის, რომ სახელმწიფომდე უფრო ხშირად მივიდეს გზავნილი. რომ არ არსებობს მარეგულირებელი არანაირი კანონები, რომელიც არსებობს უკვე ყველგან ჩვენ სამეზობლოში თითქმის. გვაქვს კარგი მაგალითებიც და თან მტერიც საერთო ყავს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასე დროს ძალიან დიდი სიფხიზლე გვმართებს და დროში გაწელილი პროექტები ვერ დაველოდებით. მოაზროვნე ადამიანები ამას ჩვენ ვერ დაველოდებით. ამიტომ მე გვირდებით, რომ ამ გადაცემაში ხშირად მოგიწევთ, იმისთვის რომ ამ თემებზე ვისაუბროთ, ჩემთვის დღემდე გაურკვეველია როგორ მიგზავნის ვიღაცა, მაგალითად SMS-რომ რომელიღაცა საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზია
ფასდაკლებას სთავაზობს მომხმარებელს თურმე ამ შაბათ კვირას. საიდან აქვს ჩემი ნომერი? აი ამაზე პასუხზე მოდით ახლა ჩვენი გადაცემა იწურება აუცილებლად დისკუსიას გავმართოთ უახლოეს დღეებში და ამ კითხვებზე მივიღებთ პასუხს. ისე კი გეტყვით, რომ მარკეტინგული ინტერესების გამო, როდესაც უსაფრთხოების პოლიტიკას ვეცნობით ჩვენ ნებისმიერი აპლიკაციის, თუ ვეცნობით, თუ კი ეცნობით, თუ არა და უმჯობესია რა თქმა უნდა შეიმეცნოთ. უნდა გვახსოვდეს, რომ აქ პოლიტიკური მარკეტინგსაც ანიჭებენ ძალიან დიდ მნიშვნელობას და სწორედ იმისთვის, რომ მოიპოვონ თქვენი ხმა, იმისთვის, რომ არჩევნებზე მოახდინონ გავლენა, იმისთვის, რომ თქვა ტროლების და ბოტების შექმნან, ამისთვის ჭირდებათ ეს მონაცემები. ამიტომ ვიყოთ ყველა ფრთხილად, ვისაუბროთ ამ თემაზე, დროზე მივაწვინოთ ხმა იმას, ვისაც შეუძლია, რომ რეგულაციები შემოიღოს ჩვენს ქვეყანაში, რომ ჩვენი ქვეყანა და მოსახლეობა იყოს უფრო დაცული. დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენი გადაცემა ამით სრულდება, იმისთვის, რომ ხვალ 12-15 წუთიდან პირველამდე თქვენთვის არაერთი სააზროვნო და სანახავი შემოგთავაზოთ ნახვამდის.